მშვიდობისა, საქმიანად ვიწყებთ ორშაბათს დილიდან ტელეპიროლზე ბიზნეს მედია საქართველოს გუნდის წევრები. პრემიერ-მინისტრის დასავლეთ საქართველოში შეხვედრები ამ ეტაპზე დასრულებულია. გასული უქმეები გიორგი გახარიამ საქმიანად გაატარა. მთავრობის ხელმძღვანელმა რამდენიმე ღია და დახურული შეხვედრა გამართა. სამეგრელოში მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტების მოინახულა და რა თქმა უნდა მედიისთვის გზავნილებიც არ დაიშურა. Ხადია მედიასთან კომუნიკაციისას შეხვედრებს მიღმა თემატიკაც არ დარჩენილა უყურადღებოდ. გიორგი გახარიამ ანაკლიასთან დაკავშირებითაც ისაუბრა და თქვა, რომ ანაკლიის სპორტს სახელმწიფოს მხრიდან აქვს სრული მხარდაჭერა. შესაბამისად, რაც უფრო მეტი ამერიკული კომპანია მიიღებს ამ პროექტში მონაწილეობას, მხოლოდ მივესალმები, ამბობს პრემიერი. შეხვედრებს რაც შეეხება სოფელ ზედაეწერში მეწარმეებთან საუბრისას გიორგი გახარიამ რეგიონში სოფლის მეურნეობის და ტურიზმის სფეროს განვითარებაზე ისაუბრა და თქვა, რომ გარდა ტრადიციული კულტურებისა ტურიზმის განვითარებისათვის მნიშვნელოვანია ადგილობრივი მევენახეობა კიდევ უფრო განვითარდეს. ვიდრე პრემიერი დასავლეთ საქართველოს სტუმრობდა ეკონომიკის მინისტრმა თბილისის ცენტრალურ უბანში ახალი სავაჭრო ცენტრი გახსნა. ნათია თურნავას განცხადებით საბურთალოს City Mall-ში 210 მილიონი ლარის ოდენობის ქართული ინვესტიციაა განხორციელებული. ინდოეთთან თავისუფალ ვაჭრობაზე მოლაპარაკებები კი დეკემბერში დაიწყება. იქამდე 2017 წლიდან მთავრობის დავალებით ეკონომიკური მიზანშეწონილობის კვლევა ჩატარდა. ეკონომიკის სამინისტროსგან განმარტება მივიღეთ, რომ 5 თვის წინ APM ტერმინალს ფოთის დოკუმენტაციის დახარვეზების შემდეგ მოკვლევის შედეგებზე, რომელიც უწყობამ განახორციელა, ასეთი შედეგი გვაქვს. სამინისტროში მაინც და მაინც ეფექტურად კომუნიკაცია არ ხდებოდა სხვადასხვა ქვედანაყოფებს შორის. 2019 წლის იანვარ-სექტემბერში საქართველოს მოქალაქეებმა უცხოეთში საბანკო ბარათებით 1,610,607,000 ლარი დახარჯეს, რაც 33.6%-ით მეტია წინა წლის იმავე პერიოდსთვის შევადარებთ მონაცემებს. ბანკების აქტივები კი 45,800,000,000 ლარამდეა გაზრდილი. 2019 წლის 1 ოქტომბრისათვის ასეთი არის ეროვნული ბანკის განახლებული მონაცემები. ამავე დროს სექტემბერში ლარის სესხების მოცულობა 3,3%-ით გაიზარდა, უცხოურ ვალუტას კი 72% ზრდა აქვს. დილა მშვიდობის ყველას. ის აქ არის დაბრუნდნენ არაჩვეულებრივი სკანდინავიიდან შვედეთს სტუმრობდნენ ანა ლაპიაშვილი და ეკა ბაშარული და ერთკვირიანი ძალიან საინტერესო საქმიანი მივლინების შემდეგ ისინი კვლავ თბილისში არიან. ანა ლაპიაშვილი კვლავ გაუბრუნდა თავის რუტინას ყოველდღიურს და იგი ტრადიციულად გააგრძელებს თანაწამყვანობას საქმიანი დილისა. ამ მოგზაურობაზე აუცილებლად მოვუყვებით კიდევ ბევრს, იმიტომ რომ IPRC-სთან ერთად ძალიან ვრცელი პროექტი არის განსახორციელებელი. Publicity ჯგუფის წარმომადგენლებთან ერთად ამ საკითხზე მუშაობა გაგრძელდება და აუცილებლად მოვუყვებით იმ შეხვედრებზეც, რომელიც სტოკჰოლმში იყო და რა თქმა უნდა იმ დაგეგმილ მივლინებებზე, რომელიც მათ შორის ქართული მეწარმეებისათვის არის დაგეგმილი და რომელიც ძალიან ბევრ საინტერესოს მოიცავს, იმიტომ რომ ამ გამოსილებას შორის ბევრ საინტერესო და მნიშვნელოვანი შეხვედრა შეიძლება შედგეს. მოვყვებით თავად შვედეთზეც ამ არაჩვეულებრივ ქვეყანაზე, რომელიც Forbes-მა კვლავ გაამწესა როგორც ყველაზე მაღალი რეპუტაციის ქვეყანა და ეს რეიტინგი სულ რამდენიმე დღის წინ განახლდა ამერიკული Forbes-ის მიერ. ამერიკულმა Forbes-მა ასევე ამ კვირაში ძალიან საინტერესო რეიტინგი დადო ყველაზე მაღალი რეპუტაციის მქონე ამერიკული ორგანიზაციები და ყველაზე დაბალი რეპუტაციის მქონე ამერიკული ორგანიზაციები და კომპანიები და იქაც ვნახავთ, რომ Forbes-ი არ ერიდება ამ თემებს და ამასთან დაკავშირებითაც გვექნება შესაბამისი ჩართვები. მანამდე ერთი ისტორია, რომელსაც როგორც წესი უმზადებ ხოლმე ჩემს მოსწავლეებს პარასკევობით, აი რას ვაკეთებ ხოლმე პარასკევობით, ამაზე სხვა დროს მოგიყვებით, მაგრამ ერთი ისტორია მინდა მოგიყვეთ. 1925 წელს პარიზში ეს პიროვნება ვიქტორ ლიუსციგი ჩავიდა, რომელმაც ფრანგულ პრესაში ამოიკითხა, რომ ეიფელის ცნობილი კოშკი დეფორმირდა და პარიზის მუნიციპალიტეტი თუმცა ფიქრობდა მის დემონტაჟს და ამის ვარიანტებსაც განიხილავდა და ეს მედიაში აქტიურად განიხილებოდა. ნუ იმ პერიოდში ფათერაკების მოყვარული თაღლითები განსაკუთრებით ბევრი იყვნენ მსოფლიოში და საფრანგეთში იქნებოდა გამონაკლისი, ხო და პატივცემულმა ვიქტორ ლიუსციგმა
დაამზადა ყალბი მოწმობა, რომლის მიხედვითაც ის საფრანგეთის ფოსტის და ტელეგრაფის მინისტრის მოადგილე გახდათ. ცხადია ეს მოწმობა იყო ყალბი. ხო და აი ამ დამოწმებულ ყალბ დოკუმენტზე დაყრდნობით ლუსტიგი უგზავნის სრულიად კონფიდენციალურად, მაღალი კონფიდენციალობის წერილს საფრანგეთის 5 უმსხვილეს კორპორაციას, რომლებიც ჯართით ვაჭრობდნენ და წერილში მითითებულია, ცხადია კონფიდენციალობის მაღალი ხარისხის დაცვით, რომ შეხვედრას ითხოვს საფრანგეთის ერთ-ერთი უმაღლესი თანამდებობის პირი, ანუ ეს ლუსტიგი, როგორც არის პოსტის მინისტრის მოადგილე. და ამ შეხვედრაზე ვიქტორ ლუსტიგი უცხადებს ამ მსხვილ კომპანიებს ერთგვარ ტენდერს, აუქციონს, კონკურსივით, აი ამ 7000 ტონა ჯართის შესყიდვაზე, ეიფელის კოშკის დემონტაჟისას, რომლის შესაძლებლობაზეც ცხადია ჰქონდათ ინფორმაცია ამ კომპანიებსაც ფრანგული მედიიდან. ნუ გაგიკვირდებათ და ამით მართლა დაინტერესდა ერთ-ერთი ბიზნესმენი, მისი სახელია ანდრეა პოასონი. იგი ერთ-ერთი მსხვილი ფრანგი მეწარმე გახდათ მეტალურგიის სფეროდან და ჩეკიც გამოუწერა ლუსტიგს 250.000 ფრანგზე. დოკუმენტაცია მიიღო ლუსტიგისგან ეიფელის კოშკის დემონტაჟზე და მას შემდეგ რაც ბიზნესმენმა პოასონმა რაღაცა იგზნო ვერაგული რომ თლად კარგად ვერ არის საქმე და შეაწუხა ეჭვებმა დატრიალდა, თუმცა გვიანი იყო. აფერისტი განაღდებული ჩეკით უკვე მიმალვაში იმყოფებოდა. აი ესეთი ამბები და ისტორიები არის ძალიან ბევრი ბიზნესში, უამრავიც მე ვიტყოდი, რომელიც ახალისებს ყოველდღიურობას ისტორიიდან გამომდინარე და ამ სფეროს, ანუ ბიზნეს და მასში არსებულ ურთიერთობებს, რაც მამოძრავებელია ნებისმიერი ეკონომიკის და მას სრულიად შეუდარებელს ხდის, არა და ბიზნეს სხვა ისტორიებიც ახსოვს და არ ვიცი, იცით თუ არა, რომ ბოლო ამბები, რაც გასული კვირის ბოლოს დატრიალდა, რომ მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანია ამაზონის ჯეფ ბეზოსი, გასული კვირის ბოლოს რამდენიმე საათით, ან 24 საათით უბრალოდ შეელია პლანეტის უმდიდრესი ადამიანის სტატუსს. ინვესტორებს აშკარად არ მოეწონათ ამაზონის კვარტალური რაპორტი და ფინანსური შედეგები, საოპერაციო მოგება მხოლოდ 3 მილიარდ 200 მილიონი დოლარი შეადგინა. რაც დაახლოებით საქართველოს ბიუჯეტის 60%-ზე მეტია. ანუ ამაზონის ერთი კვარტალური მოგება, საოპერაციო მოგებაზეა საუბარი. მოკლედ წმინდა მოგება ამაზონის ამ კვარტალში 2 მილიარდ 100 მილიონი დოლარი იყო ამხანაგებო, რაც დღევანდელი შედარებით გამყარებისკენ კორექტირებული კურსით ლარი დოლართან 6 მილიარდ 200 მილიონია, რაც ჩვენი ბიუჯეტის დაახლოებით ნახევარია, ცოტა ნაკლები. მოკლედ, რატომ ყვები ამაზონის ესეთ დეტალებს და შედარებებს? ამაზონის აქციონერებს მაინც არ მოეწონათ სუფთა მოგების შემცირება 2 მილიარდ 100 მილიონ დოლარამდე კვარტალში და ეს აქციების ფასეც აისახა, რამაც 7%-იანი მყისიერი ვარდნა აჩვენა. და გააღარება კიდეს მისი დამფუძნებელი ბეზოსი 7 მილიარდი დოლარი, თუმცა ეს სულ რაღაცა 24 საათით მოხდა. მოგეხსენებათ, Forbes-ი რეალურ დროში ონლაინ აახლებს მონაცემებს პლანეტის უმდიდრესი ადამიანების ქონებაზე, შესაბამისად Microsoft-ის Bill Gates-ის პირველობა აღმოჩნდა სულ 24 საათით და ბეზოსმა დაიბრუნა პირველობა. ასევე საუბრობდნენ მეორე მიზეზზეც ბეზოსის პირველობის დათმობისა, ეს არის ცნობილი გაყრა მას და მის მეუღლეს McKinsey-ს შორის, რომელმაც ამაზონის აქციების 4% მიიღო. სხვათა შორის ეს ნიშნავს, რომ მან დაახლოებით 38 მილიარდი დოლარის ქონება მიითვალა. თავად ბეზოსი ამაზონის აქციების 12%-ის სტაბილური მფლობელია. მოკლედ აქვე ამბავით, რომ გითხრათ, რომ პლანეტის კიდევ ერთი გამორჩეული მდიდარი და სერიოზული ტვინიკოსი, Microsoft-ის დამფუძნებელი Bill Gates-იც არიწყებდა თავისი მილიარდებისკენ სვლას იოლად. მისი კომპანიის, ანუ Microsoft-ის პირველი წლიური მოგება 16500 დოლარი იყო, ანუ Microsoft-ს დაარსების პირველ წელს დღევანდელი კურსით ლარში Bill Gates-მა და მისმა პარტნიორებმა, პოლ ალენმა და სხვებმა წელიწადში მაქსიმუმ 50000 ლარი გამოიმუშავეს. ასეა ეს ამბავი. შეერთებულ შტატებში მსოფლიოს ერთ-ერთი ცნობილი ინვესტორი დონალდ ვალენტაინი გარდაიცვალა 87 წლის ასაკში. ის ერთ-ერთი პირველთაგანი იყო, ვინც სილიკონის მდელოს ახალ ტექნოლოგიებში აქტიურად დებდა ფულს და ინვესტირებდა. მსოფლიოში ცნობილი ვენჩურული ფონდის Secure Capital-ის სწორედ მას ეკუთვნოდა, რომელიც ინვესტირებას აკეთებდა საკმაოდ აგრესიულად Apple-ში, YouTube-ში, Cisco-ში, WhatsApp-ში. ცნობილია მისი ინვესტიციები PayPal-ში.
Instagram-ში, Airbnb-ში. თუმცა ვალენტაინი ყველაზე მეტად მაინც ამაყობდა თავისი ინვესტიციებით Cisco-ში, კომუნიკაციების უმსხვილეს წარმოებელში, მსოფლიოში, იგი 97 წლის ასაკში გარდაიცვალა. ჯვანი და ბედნიერება ქართულ ბიზნესმენებს, დიდხანს სიცოცხლე და ვალენტაინის ხელა ინვესტიციები, ამასობაში საქართველოს ბიზნეს ასოციაცია მათი წლის იუბილეც და მიითვალა, იგი 10 წლის გახდა და ბიზნეს ასოციაცია ზუსტად 10 წლის წინ 2009 წლის ოქტომბერში 9 კომპანიის მიერ დაფუძნდა, დღეს კი ასოციაციაში 75 უმსხვილესი კომპანიაა და ბიზნეს ჯგუფიც გაერთიანებული, ხოლო ასოციაციის წევრ ბიზნეს ჯგუფებში შემოვალ სხვადასხვა კომპანიების გათვალისწინებით საქართველოს ბიზნეს ასოციაცია არც მეტი ნაკლები 300-ზე მეტ კომპანიას აერთიანებს და წევრ კომპანიებში დასაქმებულთა რაოდენობა 200,000-ს აჭარბებს და ასოციაციის წევრი კომპანიები ჯამურად საქართველოს ერთიანი შიდა პროდუქტის 70%-ს დაახლოებით ქმნიან. მე წარმატებები მინდა უსურვო უმსხვილეს ბიზნეს გაერთიანებას საქართველოში, მის არაჩვეულებრივ გუნდს, წარმატებები მის ახალ არჩეულ თავკაცებს. ზოგადად ძალიან რთული წელიწადი მოდის წინ, ძალზედ რთული და ეს წელიწადი არა მხოლოდ პოლიტიკურად, არამედ ბიზნესისთვისაც ბევრი კუთხით იქნება დილემურიც, ურთულესიც და ტრადიციულად საარჩევნოც. ისე სხვათა შორის მინდა შეგახსენოთ, რომ მხოლოდ მიმდინარე წლის ოქტომბერში ბიზნეს ასოციაციის რიგებს კიდევ 5 ახალი კომპანია შემოუერთდა, ესენი არიან იუბილარი ანაგი, რომელიც 30 წელს მიითვლის 2019-ში, ჯორჯიან მანგანეზი, პოლიტიკის მართვისა და კონსალტინგის ჯგუფი PMCG-ზეა საუბარი, ლექსო ალექსიშვილის, სინერჯი კაპიტალი, პაპუნა ტოლიაშვილის და ევარდ ჰოლდინგი. წარმატებები BH-ის. დაკარგა თუ არა საქართველოს ბიუჯეტმა 350 მილიონი დოლარი ავიასანქციების გამო. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ ზუგდიდში სტუმრობისას ბევრი განცხადებები გააკეთა, მათ შორის პოლიტიკის მიმართულებით, მეწაღიდან დაწყებული ეპისკოპოსით დასრულებული ყველა თავის ადგილზე გაამწესა, სადაც ჯერ არს. ბანკირებიც გარია მარაქაში, ბანკირებზე და გახარიაზე სხვა დროს, თუმცა მშობლიურ და მარაცაკურაციო სამეგრელოში ყოფნისას მან მისივე პრესამსახურის მიერ გავრცელებული ინფორმაციით ესეთი კომენტარი გააკეთა: ივლისში რეისების გაუქმების გამო ქვეყნის ბიუჯეტს დაახლოებით 350 მილიონი დოლარი დააკლდა. BMG-ის ინტერესი იყო, არის და მომავალშიც იქნება პრემიერ-მინისტრის განცხადებები ეკონომიკასთან, ბიზნესთან და მათ თამდევ პროცესთან დაკავშირებით სხვა თემებისთვის არსებობს. მე ახლა გულისხმობ მის პოლიტიკურ განცხადებებს და იმას ის პოლიტიკური მედიის ანალიტიკის ნაწილია. ეს განცხადება, ანუ გიორგი გახარიას ბოლო განცხადება ავიაემბარგოდან მიუღებელ შემოსავლებზე, იდეაში ჩვენი კალკულაციით აღემატება ყველა იმ ეკონომიკურ შეფასებას, რაც აქამდე საქართველოს ეროვნული ბანკისა თუ მთავრობის მიერ იყო გაკეთებული. მეტიც პრემიერ-მინისტრი ქვეყნის ბიუჯეტზე საუბრობს, მაშინ, როდესაც მოსალოდნელი ზარალის შესახებ გაკეთებული გათვლები მთლიანი ეკონომიკური დანაკლისის და არა საბიუჯეტო დანაკლისის შეფასებების მცდელობას წარმოადგენდა. იმისთვის, რათა საბიუჯეტო ზარალი მართლა 350 მილიონი, ანუ საუბარია დაახლოებით 1,40 მილიონზე ლარში, ცხადია, ყოფილიყო რუსული ავიასანქციების ეფექტი საქართველოს ეკონომიკაზე 2019 წლის განმავლობაში მინიმუმ $1 მილიარდი, ანუ 3 მილიარდ ლარამდე უნდა ყოფილიყო და ეს თანხა კიდევ ერთხელ გეუბნებით, ბევრად აღემატება იმ თანხას, რაც ავიასანქციების არსებობის პირობებში რუს ტურისტებს საქართველოში შეიძლება დაეხარჯათ. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშიდანაც ასევე ირკვევა, რომ რუსული ავიასანქციების ეკონომიკური ეფექტი ჯერჯერობით პრემიერ-მინისტრის მიერ დასახელებულ რიცხვზე ბევრად ნაკლებია. რამდენი მილიონის დანაკლისი განიცადა ეკონომიკამ ავიასანქციების გამო, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მონაცემებით ივლის-სექტემბრის მონაკვეთში რეკორდული რაოდენობის 3,375 მილიონი სტუმარი მივიღეთ, ანუ ვიზიტორები და ეს წინა წელთან შედარებით 4,6%-ით, მის 5%-ით მეტია. კონკრეტულად რუსი სტუმრების და ვიზიტორების რაოდენობა 2018 წელთან შედარებით 68,343 ტურისტით, ვიზიტორით, სტუმრით ნაკლებია, ხოლო მთლიანად სხვა ქვეყნების ვიზიტორთა რაოდენობა ჯამში მაინც ნახეთ 148,700-ით მეტია. და მაინც რამდენი იყო ამ ვიზიტორში ტურისტი?
ოფიციალური მეთოდოლოგიით ტურისტად განიხილება ის ვიზიტორი, რომელიც საქართველოში 24 საათზე მეტი ხნის განმავლობაში რჩება. ავიასანქციების ამოქმედების შემდეგ ივლის-სექტემბრის მონაკვეთზეა საუბარი. საქართველოში 1,863,654 ტურისტი დარჩა. ეს 2018 წელთან შედარებით პროცენტით და 3%-ით, მაგრამ მაინც მეტოპაა. თუმცა ამ ზრდის მიუხედავად ეროვნული ბანკის მონაცემებით 2018 წელთან შედარებით ტურიზმის სექტორის შემოსავლების შემცირებულია, სები ტურიზმის შემოსავლების მრავალ ფაქტორზე დაყრდნობით ითვლის და მათ შორის არის ქვეყნების მიხედვით ვიზიტორთა საშუალო დანახარჯები, ტურისტული ვიზიტის ხანგრძლივობა, ტრანსპორტის ტიპი, ვიზიტორები, რომლებიც შემოდიან ავიატრანსპორტით და ისინი საშუალოდ გაცილებით მეტად ხარჯავენ ვიდრე ავტოტრანსპორტით შემოსულები და მოკლედ სხვა ფაქტორები. ამ ფაქტორთა ერთობლიობით ეროვნული ბანკის მიერ დათვლილი შემოსავალი 2018 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით უფრო ნაკლებია. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული ანალიტიკური ანგარიშების მიხედვით კი 2019 წლის სექტემბრის განმავლობაში საქართველოს ტურიზმიდან 318,600,000 დოლარი გამოიმუშავა, რაც გასული წლის, ანუ 2018 წლის ანალოგიურ მაჩვენებელთან შედარებით არის 16,5 მილიონი დოლარით, თქვენ ხედავთ ამას ყველაფერს ახლა ჩვენს გრაფიკაზე, 16,5 მილიონი დოლარით ნაკლები. და ძალიან მნიშვნელოვანია გარემოება, რომ ეროვნულმა ბანკმა სექტემბრის ტურისტული შემოსავლის გამოქვეყნებასთან ერთად კორექტირებაც გაუკეთა ივლისის და აგვისტოს მაჩვენებლებს. ეროვნული ბანკის განახლებული შეფასების მიხედვით ივლის-აგვისტოში ქვეყნის ტურისტულმა სექტორმა 808,200,000 დოლარი გამოიმუშავა და ეს თანხა ეროვნული ბანკის მიერ თავდაპირველად გამოქვეყნებულ შეფასებასთან შედარებით 37,400,000 დოლარით მეტია. ხელახალი კალკულაცია აჩვენებს, რომ თავდაპირველად ეროვნული ბანკის შეფასება რუსული ავიასანქციების ეკონომიკური ეფექტის შესახებ გარკვეულწილად გადაჭარბებული იყო. ჯამურად ივლის-სექტემბრის მონაკვეთში მოკლედ ტურიზმიდან საქართველო 1,126,000,000 მიიღო, რაც 2018 წელთან შედარებით არის 83,700,000 დოლარით, ანუ 258 მილიონი ლარით ნაკლები. თუ დაუშვებთ, რომ ამ თანხიდან საშუალოდ 20-25% საქართველოში გადასახადებს მოხმარდებოდა ტურისტების მიერ დახარჯულ თანხაზე, მათ შორის ავიაბილეტზე DGG, მათ შორის შეძენილი პროდუქტის აქციზის გადასახადი, ტურიზმის სექტორში დასაქმებულთა საშემოსავლო გადასახადი სხვა, მაშინ გამოვა, რომ საქართველოს ბიუჯეტმა ივლის-სექტემბრის მონაკვეთში 2018 წელთან მიმართებით ტურიზმის სექტორიდან 62 მილიონი ლარით, ანუ 21 მილიონი დოლარით ნაკლები შემოსავალი მიიღო. როგორ დაითვალა ეს აღნიშნული შემოსავალი და რატომ გაკეთა ესეთი განცხადება პრემიერისგან და მისი ადმინისტრაციისგან, საიდან არის მიღებული და დასახელებული ასეთი მონაცემები? ჩვენ ამას გვეტყვის ახლა უკვე ბექა ლილუაშვილი, იგი პრემიერ-მინისტრის მრჩეველი გახლავთ ეკონომიკურ საკითხებში. ის შემოგვიერთება ჩვენ ახლა სატელეფონო ჩართვით, მე რამდენადაც ვარ საქმის კურსში. ბექა ლილუაშვილი გიორგი გახარიასთან ერთად თანამშრომლობს საჯარო სექტორში, ჯერ კიდევ ბიზნეს ომბუდსმენის აპარატიდან მოყოლებული. ეს მისი პირველი, ასე ვთქვათ, საჯარო მედია ჩართვა არის. მე მას მივესალმები. დილა მშვიდობის ბატონო ბექა. დილა მშვიდობის, მივესალმები თქვენს მაყურებელს. დიდი მადლობა. ბატონო ბექა, რაში მდგომარეობს პრემიერ-მინისტრის განაცხადი, გულისხმობ რელიზიდან გამომდინარე 350 მილიონი დოლარის შესაძლო დანაკლისზე ავია ემბარგოდან, რომელიც ჯერ კიდევ ძალაშია და მიმდინარეობს რუსეთის ფედერაციის მხრიდან. სხვადასხვა ინტერპრეტაციები გაკეთა ამ განცხადების. აქ საუბარი იყო სწორედ რომ ავიაემბარგოს ეკონომიკურ შედეგებზე მხოლოდ და მხოლოდ რა თქმა უნდა რუსეთის ჭრილში, ანუ როდესაც პრემიერი გთხოვთ დაიცადოთ. Please wait. ხო. და ჩვენ დავიცდით რამდენიმე ჩვენ ცოტა ხანი დავიცდით, რადგან სულ რამდენიმე წუთში ბატონი ბექა დაგვიბრუნდება და გავაგრძელებთ ამასთან საუბარს. რეალურად საუბარია, რომ ინტერპრეტირება მოხდა. ინტერპრეტაციასთან დაკავშირებით მოკლე განმარტებას გავაკეთებ. ციტატა, რომელიც ჩვენ ახლა წავიკითხეთ, არის რელიზში, როცა პრემიერ-მინისტრის ციტირება ხდება სამინისტრო პრემიერ-მინისტრის აპარატის მხრიდან გამოგზავნილ ინფორმაციაში, ანუ ინტერპრეტაცია მე ვისი მხრიდან მოყვა, ეს არ ვიცი, მაგრამ
ანუ კონკრეტულად იმ განმარტებაზე შევეცდებით, ხო, ეხლა პასუხის მიღებას ბატონი ბექასგან, რომელიც თავად პრემიერის ადმინისტრაციის მხრიდან იყო მოწოდებული და ეს ციტატა, როგორც მოგახსენეთ, ასეთი ფორმით ჟღერდა, რომ ავიაემბარგოს გავლენით საქართველოს ბიუჯეტმა 350 მილიონი დოლარის ზარალი მიიღო. მე მგონია, რომ ჩვენ სულ მალე საბოლოოდ დავთვლით ამ შემთხვევაში რა და როგორ იქნება გულისხმობ ჩვენი ავიაემბარგოდან შემოსავლები და მისი დანაკლისები, მით უმეტეს იმის ფონზე, რომ გავაგრძელებთ სწორად აქტიურად დათვლას. ამავე დროს რთული დასათვლელი არის გიორგი იმ მხრივ, რომ ჩვენ ვერ მიღებულ შემოსავალს რაღაცა პროცენტულად და სტატისტიკურად, ანუ რაღაც წინასწარი გათვლების და მოლოდინების ვერ შესრულების შემთხვევაში შემოსავალს ვითვლით და მეორე მხრივ ზოგადად ტურისტებიდან შემოსავალი არ არის მაინც ზუსტი ფორმულირებით დათვლილი. იმიტომ რომ ამ შემოსავალს ხო მაინც რაღაცა პროგნოზებით ითვლის, მათ შორის ეროვნული ბანკიც ხო ეს არ შეიძლება რომ იყოს 100%-ით ვთქვათ ზუსტი. დაველოდოთ ოფიციალურ კომენტარს, მე ვერ ხედავ ვერანაირ პრობლემას, რომ ამასთან დაკავშირებით პირიქით მნიშვნელოვანი იქნება თუ პრემიერ-მინისტრის აპარატი გააკეთებს თავის განმარტებებს. მანამდე მოდი მივყვეთ. გადავხედოთ headline-ებს. სხვათა შორის პრემიერ-მინისტრის მრჩევლად ეკონომიკურ საკითხებში ბექალილუაშვილი სულ რამდენიმე ხნის წინ დაინიშნა გიორგი გახარიასთან მუშაობის მას თითქმის 5 წლიანი გამოცდილება აქვს და ის ამჟამად კანცელარიაში გააგრძელებს მუშაობას. გვექნება შესაძლებლობა რამდენიმე წუთში რომ მასთან საუბარი გავაგრძელოთ. ამასობაში კომპანია ნესკრა ჰიდროს ინფორმაციით ჭუბერში ერთდროულად 4 ხიდის მშენებლობა მიმდინარეობს. ჰესის მშენებლობისათვის წინამოსამზადებელი სამუშაოები ჯამში 14 ხიდის და 45 კილომეტრი გზის მშენებლობას გულისხმობს და ძირითადი სამშენებლო სამუშაოები მათივე ინფორმაციით 2020 წელს უნდა დაიწყოს. ამავე დროს რუსეთის ეროვნულმა სააგენტომ მიმდინარე წლის სექტემბრის მდგომარეობით ეტიკეტირების წესის დარღვევის გამო საქართველოს მასშტაბით 59 ბიზნეს ოპერატორი დააჯარიმა, საიდანაც 28 დედაქალაქში, 31 კი რეგიონებში მდებარეობს. და ბექალილუაშვილი გვიბრუნდება პატარა ტექნიკური ხარვეზის შემდეგ. იგი კვლავ ჩვენთან არის სატელეფონო კავშირზე, გულისხმობ პრემიერ-მინისტრის მრჩეველს ეკონომიკის საკითხებში. ბატონ ბექა, კიდევ ერთხელ დილამშვიდობის და გისმენთ ყურადღებით, რაზე იყო საუბარი პრემიერ-მინისტრის განცხადებასთან დაკავშირებით, ინტერპრეტაციები ახსენეთ. დიახ, ანუ საუბარი იყო იმასთან დაკავშირებით, რომ რა გავლენა მოახდინა ავიაემბარგომ რუსეთის ბაზრიდან მიღებულ ტურისტულ შემოსავლებთან დაკავშირებით ქვეყნის ეკონომიკაზე და ამას ვცდილობდი რომ მეთქვა უბრალოდ რაღაც ტექნიკური ხარვეზი იყო როგორც ჩანს. ეს ეფექტი ივლისის-სექტემბრის განმავლობაში იყო დაახლოებით 117 მილიონი აშშ დოლარი, რაც ლარში გამოხატული დაახლოებით არის 350 მილიონი ლარი. სწორედ ამ თანხას გულისხმობდა პრემიერი როდესაც საუბრობდა ამ დანაკლისზე ეკონომიკურ კონტექსტში, რა თქმა უნდა, ეს დანაკლისი დაკომპენსირდა ამავე პერიოდში სხვა ქვეყნებიდან გაზრდილი ტურიზმის ხარჯზე და დღეის მდგომარეობით ფაქტობრივად იანვარი-სექტემბრის მდგომარეობით ეს ეფექტი მინიმიზირებულია და შესაბამისად საერთო ჯამში შემოსავლები საერთაშორისო ტურიზმიდან გაზრდილია. ანუ ბატონ ბექა, მარტივად რომ ამოვწუროთ, საუბარია 2 თვის განმავლობაში კონკრეტულ სტატისტიკაზე 117 მილიონი დოლარი, რომელიც დაახლოებით გამოდის 350 მილიონი ლარი, რაც ნიშნავს, რომ 10-დან არის მხოლოდ მე როგორც თქვენი პასუხიდან ხვდები, ვალუტა, ანუ ამ შემთხვევაში დასახელებული იყო რელიში დოლარი და საუბარია ლარზე. სწორად გაგიგეთ? 3 თვის განმავლობაში ივლისის-სექტემბრის ჩათვლით 3 თვის განმავლობაში დანაკლისი შეადგენდა ეკონომიკისთვის 350 და არა საბიუჯეტო დანაკლისი, ხო? მილიონ ლარს. ეს არის საშემოსავლო დანაკლისი, ხო? ანუ რეალურად რაც უნდა მიგვეღო მთლიანად ქვეყანას, ამაზე ეს არის ტურიზმის სექტორში საერთაშორისო შემოსავლების დანაკლისი, რაც უკავშირდება მხოლოდ რუსეთის ბაზრიდან ტურისტების შემცირებას გამომდინარე ავიაემბარგოდან. სამ თვეზეა საუბარი რა. და არა საბიუჯეტო დანაკლისი ამავე დროს. არა, ანუ არ საუბარი რომ სამ თვეზე, რომელიც ბექამ დაასახელა. კარგი, დიდი მადლობა ამ განმარტებისთვის. მე დიდი სიამოვნებით გიმასპინძლებთ საქმიანი დილის BMG-ის სხვა ეთერებში. სამომავლოდ თქვენი ჩართულობიდან გამომდინარე საინტერესო იქნება თქვენი მოსაზრებები, რომელიც პირდაპირ გადის შემდგომ უკვე პრემიერ-მინისტრის დამოკიდებულებასთან
სხვა გაცხადებულ დამოკიდებულებებთან ერთად ეკონომიკასთან მიმართებაში. მეც დროს არ წაგარ. დიდი მადლობა. ხო არა გაქვს შენ ანანე. არ იყოს გავაგრძელოთ შემდგომ საუბარი ბატონ ბექასთან სტუდიაში უფრო სრულად უკეთესი იქნება. მადლობა მას ამ ჩართვისათვის და განმარტებისთვის. ხოთი შორის ძალიან კარგი პრაქტიკა, როცა გამოხმაურების ესეთი შესაძლებლობა გვეძლება და მე გავაგრძელებ იმ ამბის გაზიარებას ჩვენი მაყურებლებისათვის, რომელთაც დავასრულე ერთგვარი წარდგინების პირველი ნაწილი, ეტიკეტირების წესის დარღვევისათვის მცირე ბიზნესის სტატუსის მქონე პირები 200 ლარით, ხოლო შედარებით დიდი ბრუნვის მქონე ბიზნეს ოპერატორები 400 ლარით დაჯარიმდნენ. რეგლამენტის მეორე დარღვევის შემთხვევაში ჯარიმა არის 1200 ლარიანი. ეტიკეტირების წესის დარღვევისათვის დაჯარიმებულთა შორის არის შეპს ლიდერფუდი, შეპს ჯიდაჯი კოოპერეიშენი, შეპს უნივერსამი, შეპს ნიკეთი, შეპს ნაჭარმაგევი, შეპს იარი, შეპს სოლე ტრეიდინგი, ლუდის ქარხანა ჩემოკარგო, შეპს მაჯიდ ალ ფუტაიმ ჰიპერმარკეტ ჯორჯია და შეპს იაგუნ აბდულაევა, ასევე შეპს თაშე და ფიშლაინი და კიდევ სხვა ბევრი კომპანია და შეგახსენებთ რომ 200 და 400 ლარია შესაბამისად ჯარიმები ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მხრიდან. საქართველოს ბაზრისთვის განკუთვნილი რქაწითელისაგან წარმოებული ღვინის სერტიფიცირება კი სავალდებულო გახდება. ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილე ზურაბ ვაჭარაძის ინფორმაციით, კანონში შესაბამისი ცვლილებები უკვე მომზადებულია. ამავე კანონის თანახმად, ყველა მეწარმე გახდება ვალდებული, რომ სააგენტოში დარეგისტრირდეს და შემდეგ უკვე ინსპექტირებას დაექვემდებარებიან. მაქსიმალურად სწრაფად ვიმუშაობთ ამ მიმართულებით და ეს კონტროლი ძალიან მკაცრი იქნება, ამბობს ვაჭარაძე. ქართული ჩიკორი გერმანული მსხვილი სუპერმარკეტების ქსელის ლიდლის ლიეტუაში გაიყიდება. ბრენდმა გაყიდვის უფლება სულ ცოტა ხნის წინ მოიპოვა და BMG-ს კომპანია ქარელის ხილის დამფუძნებელი გიორგი კვირიკაძე ამბობს, ეუბნება, რომ ქართული პროდუქცია 40 ქსელში გაიყიდება, ხოლო სამომავლოდ მას პოლონეთის ქსელებში შეიტანენ. თავდაპირველად ლიეტუაში 6 სახეობა, ჯამში 50,000 ცალი ჩირი გავა. გასაყიდი ფასი კი ჯერჯერობით უცნობია. ამასობაში სოფელ საქოფოში ზეთისხილის მოსავლის აღების და გადამუშავების საწარმოო პროცესი დაიწყო. ზეთისხილის ბაღები და გადამამუშავებელი საწარმოო ჰოლანდიურ-თურქული ინვესტიციით და სახელმწიფო პროექტი სოფლის მეურნეობის პროდუქციის გადამამუშავებელი საწარმოების თანადაფინანსების მხარდაჭერით არის შექმნილი. საწარმოში, რომელშიც 800 ადამიანია დასაქმებული, ინვესტიციის ჯამური მოცულობა 5 მილიონში ადგეს. ბაღი კი ამ დროისათვის 1000 ჰექტარზე მეტ ფართობზეა გაშენებული. სამომავლოდ ფართობების გაორმაგება და კომპანია კახური ტრადიციულ მეურნეობასთან ერთად არის გაფართოება დაგეგმილი. ისრაელში ქართველების ლეგალურად დასაქმების მიზნით მთავრობებს შორის მოლაპარაკებები, რომელიც ივლისში უნდა დაწყებულიყო, ჯერ არ დაწყებულა. ამასთან დაკავშირებით საქართველოს ისრაელის ბიზნეს პალატის ხელმძღვანელმა იციკ მოშემ ისაუბრა BMG-სთან და თქვა, რომ საქართველოს მზად არის ითანამშრომლოს აქტიურად ისრაელთან იმისათვის, რომ ამ ქვეყანაში საქართველოს მოქალაქეებისათვის სამუშაო კვოტები გამოიყოს. მთავრობამ ჯერ კიდევ 8 ივლისს გამოსცა დადგენილება, რომელიც ისრაელსა და საქართველოს მთავრობებს შორის დიპლომატიური ნოტების გაცვლის მიზნით მოლაპარაკებების დაწყებას ითვალისწინებს. ისრაელში საქართველოს მოქალაქეების დროებით დასაქმების მიზნით, თუმცა დღემდე არანაირი ქმედითი ნაბიჯი ამ მიმართულებით გადადგმული არ არის. 2019 წლის იანვარ-სექტემბერში მოქალაქეებმა უცხოეთში საბანკო ბარათებით 1,670 მილიონ ლარზე მეტი დახარჯეს. ეს არის 33,6%-ით მეტი, ვიდრე წინა წლის იმ პერიოდში დახარჯული თანხების მოცულობა. ეროვნული ბანკის სტატისტიკის მიხედვით 2018 წლის იანვარ-ნოემბერში ამ დანახარჯმა 1,259 მილიონს გადააჭარბა. აი, რაც შეეხება უკვე კონკრეტულად 2019 წლის სექტემბერს, გასულ თვეს საბანკო ბარათებით უცხოეთში 219,480,000 ლარია გახარჯული, რაც წინა წლის ანალოგიურ თვესთან შედარებით არის 67,300,000 ლარით მეტი. 2018 წლის სექტემბერში კი დახარჯული თანხის მოცულობა იყო 152 მილიონ ლარზე მეტი.
საბანკო სექტორში განთავსებული არასაბანკო დეპოზიტების მოცულობა 2019 წლის 1 ოქტომბრისათვის 25 მილიარდ 620 მილიონი ლარი შეადგინა. ეს არის 269 მილიონი ლარით მეტი, ან დაახლოებით 1.1%-ით მეტი 1 სექტემბრის მდგომარეობასთან შედარებით. ეროვნული ბანკი ასევე აღნიშნავს, რომ სექტემბერში წინა თვესთან შედარებით ვადიანი დეპოზიტების ზრდაც დაფიქსირდა 5 მილიონ 600.000 ლარით, ან დაახლოებით 5%-ით, ხოლო მოთხოვნამდე დეპოზიტები გაიზარდა 1.86%-ით. არსებული მონაცემებით დეპოზიტების ლარიზაციის კოეფიციენტმა წლის 1 ოქტომბრისათვის დაახლოებით 36.29% შეადგინა. გასული თვის განმავლობაში კომერციული ბანკების საკრედიტო პორტფელი წინა თვესთან შედარებით 553 მილიონ 450.000 ლარით გაიზარდა და ეს დაახლოებით 30 მილიარდ 120 მილიონით კიდევ აჭარბებს. ამ ზრდის ძირითადი განმაპირობებელი კი ლარის სესხების ზრდა იყო. უცხოური ვალუტის სესხების შემთხვევაში კი ზრდამ შეადგინა 118 მილიონ 380.000 ლარი. ახლა ლევან თაღიაშვილი უნდა შემოგვიერთდეს ტრადიციულად საქმიანი დილის ეთერში და ტრადიციულად ჯერ საფონდო ბირჟის მიმოხილვით გვიერთდება ის. მთელი კვირა შეაჯამა ლევანმა ჩვეულა და ის გვეტყვის ახლა რა გარიგებები დაიდო გასული ერთი კვირის განმავლობაში, როგორც ლონდონში, ისე საქართველოში ქართული კომპანიების გარშემო. მშვიდობის, ანა მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. სავაჭრო სესიების დროს საქართველოს საფონდო ბირჟაზე ბანკების აქციებზე დაიდო გარიგება, კვლავ ტრადიცია არ დარღვეულა. ჯამში 50.000-მდე ფასიანი ქაღალდი გასხვის და 2.700-500 ლარად. აქედან თითქმის მთლიანი რაოდენობა ლიბერტი ბანკზე მოდის, თუმცა ღირებულება საქართველოს ბანკის აქციებს უფრო მეტი ჰქონდა. შედარებით სოლიდური იყო ეგრეთ წოდებული ფიქსინგი, ანუ არასაბირჟო გარიგებები, რის დროსაც სააქციო საზოგადოება აკატისა და ლიბერტის აქციები გასხვისდა. მათი საერთო მოცულობა 158.000 ერთეული იყო, ღირებულება კი თითქმის 61.000 ლარი. დოლარში გარიგება, როგორც ოფიციალური ვებგვერდიდან ვიგებთ, არ დადებულა. აქვე კიდევ ერთი სიახლე ნიკორას შესახებ, რომელმაც 28 მილიონი დოლარის ობლიგაციები დალისტა ბირჟაზე. ამის შესახებ ცხადია BMG-ის მაყურებელს უკვე მოუყევით, თუმცა მიმოხილვის დროს აუცილებლად უნდა ვახსენოთ კიდევ ერთხელ, ეს კომპანიის უკვე რიგით მესამე ემისიაა და ეს ობლიგაციები მიმული იქნება თბილისის ბანკთა შორის საპროცენტო განაკვეთზე. აქვე გაგაცნობთ ორი სახელმწიფო კომპანიის მიერ გამოშვებული ობლიგაციების შესახებ ინფორმაციასაც, რომელიც გალთენ-ტაგარტმა მოგვაწოდა. საქართველოს რკინიგზასთან ავტობუს და გაზის კორპორაციას შესაბამისად 500 და 250 მილიონი დოლარის ობლიგაციები აქვთ გამოშვებული ჯამში, თუმცა რადგან ის ბირჟაზე არაა დალისტული და მათზე ეგრეთ წოდებული over the counter გარიგებები იდება და მხოლოდ მათი ფასების შესახებ შეგვიძლია მივიღოთ ინფორმაცია. მათი საპროცენტო განაკვეთი 7.7 და 6.7%-ია, როგორც ეკრანზე ხედავთ, მათი ფასი კი 109 და 103 დოლარი. გადავიდეთ ლონდონში, სადაც 4 ქართული კომპანიაა დალისტული. გასულ კვირას მათგანმა ვაჭრობა დადებითად დაასრულა, დანარჩენი ორი აქციების ფასი კი გაუფასურდა. საქართველოს ბანკის 226.000-ზე მეტი ფასიანი ქაღალდი გასხვისდა თითქმის 3 მილიონ ფუნტად, ჯორჯია კაპიტალის 96.000 აქცია გაიყიდა 945.000 ფუნტად, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 18.000 ფასიან ქაღალდზე დაიდო გარიგება, TBC ბანკს რაც შეეხება, მისი 240.000 აქცია გაიყიდა 3.1 მილიონ ფუნტად. ყველაზე ძვირადღირებული კომპანია ლონდონში გალთენ-ტაგარტის ბოლო მონაცემებით TBC ბანკია, რომლის საბაზრო კაპიტალიზაციაც აიწია საბედნიეროდ 728 მილიონ ფუნტს შეადგენს ის ახლა. საქართველოს ბანკი 623 მილიონი ღირს, ჯორჯია კაპიტალი 354 მილიონი, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი კი 257 მილიონადაა შეფასებული. 1 იანვრიდან დღემდე 4-ვე კომპანიის აქციები კვლავ გაუფასურებულია. საქართველოს ბანკის აქციები 6.46%-ით, ჯორჯია კაპიტალის 5.39%-ით, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფის 4.17%-ით, TBC ბანკის კი ყველაზე მეტად 13.27%-ით, თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ეს მონაცემი ბოლო 2-3 კვირის განმავლობაში გამოსწორებულია და იმედია წლის ბოლოს ქართული კომპანიები პლუსშიც გავლენ. ჩვენ კი დავბრუნდეთ საქართველოში, სადაც ბირჟის ინდექსი 92 პუნქტისგან შედგება. შეგახსენებთ, რომ ის თითქმის განახევრდა ერთი თვის წინ, თუმცა რამდენიმე პუნქტით მისი ნიშნული ნამდვილად მომატებულია. და ბოლოს საბაზრო კაპიტალიზაცია, რომელიც ბირჟის ოფიციალური ვებგვერდის მიხედვით 1 მილიარდ 986 მილიონი ლარია, როგორც ამას ეკრანზე ხედავთ.
მადლობა ლევან, არ გემშვიდობებით და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. იქამდე მოდივით გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებულ ინფორმაციას გადავხედოთ, რომლის მიხედვითაც ამინდი საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი შედარებით ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გადმონაცვლებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული და მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. უმეტესად უნალეგოდ ჩაევლის ორშაბათი დღე. თითქმის მთელი ქვეყნის მასშტაბით და ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. საკმაოდ თბილი დღეები გველოდებათ თითქმის ყველა ქალაქში, როგორ იქნება ტემპერატურა საქართველოს მასშტაბით ამას ეკრანზე დაინახავთ, შემდეგ გადავხედოთ ფრენების განრიგს და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. გასულ კვირაში აქტიური იყო კვლავ ანაკლიის თემა, რომელიც აქტუალური ანაკლიის კონსორციუმის მიერ გამოქვეყნებული ამბის შემდეგაც გახდა. იქ გამცნობდა, რომ გონდი ჯგუფმა გადაიფიქრა პორტის მშენებლობის პროექტიდან გასვლა და კვლავ რჩებოდა მის აქციონერად. Potentially ვადევნებდი ამ ყველაფერს თვალს, მაგრამ იდეაში სიმართლე ის არის, რომ დღეს დეიურეთაც და დე-ფაქტოდაც კონტი ჯგუფი კვლავ ამ პროექტის აქციონერთა რიგებში ირიცხება, თუმცა ნახსანიშნი ამბავია, რომ სრულად შეიცვალა პარასკევს აღამის რეალობა, მათ შორის ანალიტიკას ავტორისთვისაც ელენე კვანჭილაშვილს მოუწია, რომ კონტი ჯგუფი სათავო ოფისთან ჰქონოდა პირდაპირი კავშირი და ზეპირი დასტურიც მიიღო, მას შემდეგ რაც BMG-მ ჯერ წერილი მიიღო კონტი ჯგუფისაგან, რომელიც უარყოფდა გასულ ინფორმაციას მისი პროექტში დარჩენაზე და დაჟინებით ადასტურებდა, რომ ანაკლიას პროექტიდან გასვლის ხარვეზები არის და ისინი უბრალოდ ჯერჯერობით რჩებიან ამ პროექტში. ანალიტიკას ავტორის საუბარი კონტი ჯგუფის საკონტაქტო პირთან კვანჭილაშვილის სტილში იყო, მოკლე, კონკრეტული, რაც მთავარია სრულად გასაგები და პარასკევის გაუგებრობაც მყისიერ მოიხსნა. BMG-დან გირეკავთ მეილზე კონტი ინტერნეშნალის სახელით წერილი მივიღეთ, სადაც გვწერთ, რომ ანაკლიის სპორტის პროექტს ტოვებთ, მაშინ როცა აქ საპირისპირო ინფორმაცია გავრცელდა. წერილს ხელს თქვენ აწერთ. გვიდასტურებთ, რომ მართლაც თქვენ გამოგზავნეთ. დიახ, კოლინ ვაიბლი ვარ და გიდასტურებთ, რომ მე გავომაგზავნე ეს წერილი. რადგან მაქვს ეს შესაძლებლობა, რომ გაგესაუბროთ, რას მიაწერთ მაშინ პირველ განცხადებას, რომელიც ანაკლიის კონსორციუმმა გაავრცელა და სადაც გითხრა, რომ კონტი ჯგუფი ანაკლიის სპორტის პროექტში ბრუნდებოდა. თუ შეხედავთ იმ განცხადებას, ჩვენ ვხსნით, რომ ტრანზაქცია, რომელიც უნდა განხორციელებული იყო, ისე ჩანს, რომ დროში ვერ ეტევა. ამდენად ჩვენ კი არ ბრუნდებით პროექტში, ჩვენ უბრალოდ ვერ ვახერხებთ წილი გავასხვისოთ. ჩვენი მიზანია შევეცადოთ და გავყიდოთ ეს წილი. ამდენად ის ფაქტი, რომ თქვენ უბრალოდ წილს ვერ ყიდით, ითარგმნა, როგორც ფაქტი, რომ პროექტში რჩებით, ამას მეუბნებით ახლა. დიახ, სწორედ ეს დავინახეთ მედიაში. დაბეჯითებით ვამბობთ, რომ განცხადება, რომელსაც ამ დრომდე ავრცელებდა მედია არასწორია. სწორედ ამისთვის გამოგიგზავნეთ ეს პრეს-რელიზის, რომ რაც შეიძლება დავაზუსტოთ ჩვენი პოზიცია. კიდევ ერთი დაზუსტება. ანაკლიის კონსორციუმმა თქვა, რომ დეტალები არ იცის და რომ ეს ყველაფერი უკვე პარტნიორებს შორის მოლაპარაკების საგანი იქნება. აქ რა გაგვთ სათქმელი?
ამაზე არაფერს ვიტყვი. ფაქტია, რომ განცხადება, რომელსაც ამ დრომდე ავრცელებდა მედია, ჩვენთან შეთანხმებული არ ყოფილა. ჩვენ ვნახეთ შეცდომით გავრცელებული ინფორმაცია და ახლა ვცდილობთ ხმა ყველას მივაწვდინოთ საქართველოში და ახსნათ ჩვენი პოზიცია. გამოდის თქვენ პრეს-რელიზით ჯერ ჩვენ გამოგვიგზავნეთ, სანამ ამას ანაკლის კონსორციუმს ეთყოდით, ასეა? სწორია, თუმცა მათ ისედაც იციან ჩვენი პოზიცია და ის დღესაც უცვლელია. კი ბატონო, ეს არის სრულად, რაც იყო გასული კვირის ბოლოს, თუმცა ეს არ იყო ანაკლიას ერთადერთი სიახლე ან ამბავი გასული კვირის ქრონიკებიდან. ხო, და ჩემი და ეკაბაჟარული საქარყოფის მიუხედავად ის უნდა ვთქვათ, რომ სამუშაო შეხვედრა იყო ინფრასტრუქტურის სამინისტროში. მას ADC-ის მესუარები და აღმასრულებელი გუნდის წევრები ესწრებოდნენ. მაია ცქიტიშვილის უწყობას წარმოადგენდა თავად ვიცე-პრემიერი, ასევე მისი აპარატის და ანაკლიას სიპის ხელმძღვანელი პირები. სამუშაო შეხვედრის დიდი ნაწილი დარჩა საიდუმლოდ საზოგადოებისათვის, ეს დახურული შეხვედრა იყო, თუმცა მოკლე რელიზი გავრცელდა მედიისათვის, სადაც სამინისტრო დეტალურ ჩამონათვალს აკეთებს შეუსრულებელი ვალდებულებისა, რომელიც კონსორციუმს ამ დროისთვის დარჩა. დანარჩენი ჩანს, რომ შეხვედრამ ჯამში მძიმედ ჩაიარა, თუმცა მაინც საქმიან ვითარებაში. ყოველ შემთხვევაში, ოფიციალური რელიზების დონეზე პოზიტივსაკენ სვლა ამ მიმართულებით ამ შეხვედრით ნამდვილად არ დაფიქსირებულა და რამის სიახლეც არ გაგვიგია. ხო, დაძაბულობის ამოკითხვა ნამდვილად არ არის რთული საქმე სახელმწიფოს და ანაკლიას კონსორციუმის შორის. თან იმ ფონზე, რომ მხარეებს შორის ნდობა თითქმის აღარ არსებობს და ეს ნდობის დევალვირება დაწყებულია თითქმის 2 წლის წინ, 2 წლინახევრის წინაც, მას შემდეგ რაც ამ პროექტის და მასთან ასოცირებული სხვა მიზეზების გამო ბიძინა ივანიშვილმა გადაწყვიტა გიორგი კვირიკაშვილის გათავისუფლება პრემიერ-მინისტრის თანამდებობიდან, მას შემდეგ თუ არ ჩავთვლით გიორგი ქობულიას, შემდგომ მაია ცქიტიშვილის სამუშაო ვიზიტებს ანაკლიაში, ამ ბოლო პროტოკოლური დანარჩენი კიდევ ერთხელ ვამბობ, საიდუმლო დარჩენილი შეხვედრის გარდა ჩვენ არ გვახსენდება მხარეების მხრიდან საქმიან კონსტრუქციული გადაწყვეტის რაიმე ეპიზოდი, თუმცა აქ გამონაკლისი სხვათა შორის მაინც ჰოლანდიური ვანორდია, რომელიც ამ პროექტის ნაწილი და 5%-იანი დაახლოებით 5%-იანი აქციონერის გახდა 5 მილიონი დოლარის ინვესტიციით. სხვა მხრივ ანაკლიაზე ისე ვიქوارთ, სადაც ვიყავით მანამდე და ეს კვირაც დიდი სიახლეებით გამორჩეული არ ჩანს რომ იქნება. თუმცა აქ შეგვიძლია რომ ეს ვარაუდი გიორგი უარყოთ. ამ კვირაში სიახლეს ნამდვილად ველოდებით, არა ვერ დაგეთანხმები, იმიტომ რომ კონსორციუმის გენერალური დირექტორის ლევან ახვლედიანის მისვლა პარლამენტში და საჯარო გამოსვლა უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში სრული ანგარიშით გაწეული სამუშაოების შესახებ პროექტის დაწყებიდან დღემდე ნამდვილად მნიშვნელოვანი პროცესი იქნება. ეს კვირაც ანაკლიას დაეთმობა ცალსახად, მანამდე კი სხვა ქართულ ბიზნესმენებთან ერთად ახვლედიანი და მისი სხვა კოლეგები სტუმრობდნენ თბილისის აბრეშუმის გზის ფორუმსაც. მიუხედავად იმისა, რომ წლევანდელი ფორუმის ფოკუსი განსხვავებით წინანდებისაგან არ იყო მაინც და მაინც ანაკლის სპორტი, ფაქტია, რომ ეს პროექტი მაინც მთავარი თემა იყო მონაწილეებისთვისაც და დამსწრეებისთვისაც. ეს არ გამოგრჩენია BMG-ის გუნდის წევრებს და ამისთვის სიუჟეტიც მოამზადეთ. ამ ყველაფერს თვალყურს ელენე კვანჭილაშვილი ადევნებდა და მოდით ვნახოთ ელენეს მომზადებული რეპორტაჟი Silk Road ფორუმიდან. თბილისის აბრეშუმის გზის რიგით მესამე ფორუმი, რომელიც 22-23 ოქტომბერს გაიმართა, B2B შეხვედრებით დასრულდა. რიგით მეორე ფორუმისგან განსხვავებით, რომლის გამოკვეთილი ფოკუსი ანაკლის ღრმაწყლოვანი პორტი და მისი დახმარებით საქართველოს ტრანზიტული პოტენციალის სრული ათვისება იყო სლოგანით ყველაზე მოკლე მარშრუტი ევროპასა და აზიას შორის, ამ ფორუმზე ასეთი გამოკვეთილი ფოკუსი არ არსებობდა. თუმცა საერთაშორისო და ადგილობრივი მედიის შეიძლება ითქვას ერთი მთავარი ინტერესის საგანი ანაკლის სპორტის ბედიც იყო. საერთაშორისო დონის ეკონომის ვკითხეთ, რომელი პროექტები შეიძლება ჩაითვალოს დღეს B2B შეხვედრების ფორმატში ყველაზე მიმზიდველად. ფიქრობ, კონსენსუსი არსებობს იმ მიმართულებით, რომ საქართველოს მეტი დაკავშირება სჭირდება დანარჩენ მსოფლიოსთან. გაცილებით მეტი სამუშაოა გასაწევი ქვეყნის ინფრასტრუქტურულად გამართვისთვის. ამის ნაწილია სატრანსპორტო ინფრასტრუქტურაც, მათ შორის პორტიც, აეროპორტები, რკინიგზა, მაგისტრალები. როგორც იცით, თუ ინფრასტრუქტურულად კარგად გაიმართება ახალი აბრეშუმის გზა, ტვირთებს აზიიდან ევროპამდე 15 დღემდე დასჭირდებათ. მაშინ როცა დღეს 45 დღე და მეტიც სჭირდებათ. თუმცა ინფრასტრუქტურასთან ერთად აუცილებელი იქნება ლოგისტიკის სერვისების გაუმჯობესებაც. ამას გარდა საქართველოს მდიდარია ჰიდროენერგო რესურსებით. აქ არის ქარის და მზის ენერგიის გამოყენების პოტენციალიც. მწვანე ეკონომიკაზე აქცენტირებისას ეს სფეროებიც მიმზიდველი შეიძლება იყოს ინვესტორებისთვის. Fitch-ის რეიტინგმა საქართველოსთვის სუვერენული რეიტინგის შემდგომი გაზრდის ერთ-ერთ წინაპირობად პირდაპირი უცხოური ინვესტიციების შემდგომი ზრდა და ამ კუთხით ანაკლის პროექტის ყველაზე დიდი მიმზიდველობა დაასახელა. ბაქოს სპორტის ხელმძღვანელს ვკითხეთ, სჭირდება თუ არა საქართველოს და უფრო ფართოდ რეგიონს დღეს ღრმაწყლოვანი პორტი ანაკლიაში.
საკითხის ასეთ დაყენება საჭიროა თუ არა მთლად ზუსტი და სწორი არ მგონია. ამ კითხვაზე ზუსტი პასუხი დროთა განმავლობაში მოვა. ფაქტი ერთია, ვაჭრობის მოცულობა აზიასა და ევროპას შორის ძალიან სწრაფი ტემპით იზრდება. ამდენად ავტომატურად მთავარი კითხვა, რომელიც სატრანზიტო ქვეყნისთვის დგება, შემდეგია: რამდენად არის მზად ქვეყნის ინფრასტრუქტურა ამ ტვირთების გატარებისთვის? რა თქმა უნდა, საქართველოს მთავრობამ უნდა გადაწყვიტოს, როდის და როგორ უნდა დახვდეს მზად გაზრდილ მოთხოვნას. თუმცა ჩვენი აზრით, ნებისმიერი ახალი პორტი თუ მაგისტრალი თუ რკინიგზა აუცილებელი პირობაა საკუთარი ვაჭრობის დივერსიფიკაციისთვის. მათ შორის საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის. დიახ, ჩვენ ქვეყნებს შორის ვაჭრობა ძირითადად ნათობის მიმართულებით ხდებოდა. თუმცა დღეს აქაც ვაკვირდებით დივერსიფიკაციის ნიშნებს. ჯერა რომ ამ ახალი აბრეშუმის გზის ფარგლებში ეს ტენდენცია მხოლოდ შენარჩუნდება და კიდევ უფრო მეტად გააქტიურდება. ფიქრობ უმნიშვნელოვანესია, რომ ჩვენმა ქვეყნებმა გაჭრან, როგორც მე ამას უწოდებ, გვირაბი ბაქოსა და საქართველოს შორის. უпростоრად საქართველოს მთავარ პორტებს შორის იქნება ეს ფოთი, ბათუმი თუ მომავალში ანაკლია. ან იგივე ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზა, რომელიც დაკავშირებულია უკვე თურქეთთანაც. აუცილებელია, რომ ყველა ამ გვირაბმა ეფექტურად იფუნქციონიროს, რომ გაატაროს ის ტვირთები, რომლებიც ჩინეთიდან ევროპისკენ გადაადგილდება და პირიქით, რადგან არა მხოლოდ ერთი მიმართულება, უკანა გზაც ტვირთების დამატებით მოცულობას უმატებს ამ მარშრუტს. გამოდის, აზერბაიჯანი ცდილობს მოშორდეს ნავთობის წყევლას და საკუთარი ეკონომიკის მეტად დივერსიფიცირება მოახდინოს. რა თქმა უნდა, დღეს ეს არის აზერბაიჯანის მთავრობის მთავარი სტრატეგია. შემოსავლებს, რასაც სახელმწიფო ნავთობით ვაჭრობიდან იღებს, მთლიანად ახალი ინფრასტრუქტურის მშენებლობას ახმარს. ბოლო 10 წლის სახელმწიფო საინვესტიციო პორტფოლიოს რომ ჩახედავთ, ნახავთ, რომ მილიარდები იხარჯება გზების, რკინიგზის, პორტების, აეროპორტის მშენებლობაზე. რატომ? ზუსტად იმისთვის, რომ აზერბაიჯანი მზად იყოს შემდეგი ეტაპისთვის. ეს ეტაპია მეტი ურთიერთდაკავშირებულობა, ახალი აბრეშუმის გზის კონცეფცია, რითაც შემდგომ მზად ვიქნებით. დავაკმაყოფილოთ მზარდი მოთხოვნა ჩვენს სატრანზიტო ფუნქციაზე. და როგორც მივხვდი, იგივე სურჩებთ საქართველოს მთავრობას, მათ შორის ანაკლიის კონტექსტშიც. ზუსტად, საქართველოს მთავრობამ უნდა გადაწყვიტოს, რომელ სტრატეგიას ირჩევს. სად ხედავს ქვეყნის მომავალს 10-20 წელიწადში და რა ნაბიჯების გადადგმა, რის საშენებას ჭირდება დღეს ამ ბიზნეს მისაღწევად. ხელისუფლებისგან მუდმივად გვესმის, რომ ანაკლიის პროექტი ქვეყნისთვის იმდენად პრიორიტეტულია, რომ ის კონსტიტუციაშიც კი არის ჩაწერილი. თუმცა ამ ფონზეც ბაქოს პორტის ხელმძღვანელისგან მაინც გვესმის მოსაზრება, რომ პირველ რიგში საქართველოს მთავრობა უნდა ჩამოყალიბდეს, ირჩევს თუ არა გზას მზად დახვდეს იმ ტვირთებს, რომლებიც მომავალში აუცილებლად იქნება. აი იქნება თუ არა ანაკლიის პორტი და რა ფორმით დეკემბრის ბოლომდე ეს კითხვა ღიად რჩება. საქართველოს ისტორიაში პირველი და ყველაზე მასშტაბური კერძო საჯარო პარტნიორობის პროექტზე ბოლო სიახლე რაც გვაქვს ესაა. ანაკლიის კონსორციუმი მზად არის მივიდეს პარლამენტში, წარადგინოს სრული დეტალური ანგარიში პროექტის დასაბამიდან ვიდრე დღემდე და ყველა მწვავე კითხვას გასცეს პასუხი. მაშინ, როცა მთავრობა პარლამენტის ამ ინიციატივას სეირის ყურებად ნათლავს და კონსორციუმთან ერთად ანგარიშ ვალდებულების ყველაზე მთავარ სივრცეში ანაკლიის პროექტის ირგვლივ არსებული გაურკვევლობის შემცირებასა და მსჯელობაზე ამ დრომდე უარს აცხადებს. ელენეს, მადლობა საინტერესო ანალიტიკური მიმოხილვისთვის. მოკლედ, ან აკლია, ან არა მართლა და ვის რა და როგორ მოაკლდება, მალე გამოჩნდება. მანამდე ჩვენი კიდევ ერთი ტრადიციული რუბრიკა და მიმოხილვა, რა ხდება ნავთობპროდუქტების ბაზარზე, ამას ლევან თაღიაშვილი მოგვიყვება. კიდევ ერთხელ ლევან, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ისმენ ყურადღებით. ნავთობის ფასი გასულ კვირას ორივე ბირჟაზე გაიზარდა. თუ რამდენით და რატომ ამას ახლავე მოგახსენებთ, ნიუ-იორკში ფასის მატება დაახლოებით $3 იყო, მისი ამჟამინდელი ღირებულება კი ბარელზე $46 და 66 ცენტს შეადგენს. ტრენდი იგივე იყო ლონდონში, სადაც უკეთესი ხარისხის ნავთობი ივაჭრება. ფიუჩერსის ფასი დაახლოებით $3 გაიზარდა და ამჟამინდელი ღირებულება ბრიტანეთში $60.02. გადავიდეთ მიზეზებზე. კვირის დასაწყისში ფასები ქვემოთ იყო წამოსული, მაგრამ ჭორები რომ ოპეკი კვლავ აპირებს მოპოვების შემცირებას, ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი გახდა იმისა, რომ ფიუჩერსები გაიზარდა. ასევე ტრეიდ ვორში გარკვეული ძვრები შეინიშნება, რადგან როიტერსის ინფორმაციით, ჩინეთი მეტ სოფლის მეურნეობის პროდუქტს იყიდის ამერიკისგან, შეერთებული შტატები კი გარკვეული რაოდენობის ტარიფებს მოხსნის, ასეთია ბოლო ინფორმაცია. თუმცა დონალდ ტრამპის ქმედებები რომ არაპროგნოზირებადია, ამაში არაერთხელ დავრწმუნდით, მაგრამ ბაზარზე ამან მაინც დადებითი იმპულსები რომ გააჩინა, ამასაც ვერ უარყოფთ. აქვე კიდევ ერთი ნიუსი, რომელსაც oil price.com-ი გვატყობინებს.
ოფშორების დახმარებით ნავთობ კომპანიები იპარავდნენ გადასახადებს, რომელთა რაოდენობაც ჯამში გამოძიების მიხედვით 18 მილიარდი დოლარი შეადგინა. New York Times-ის სტატიიდან ბევრ დეტალს ვერ ვიგებთ, ვერც იმას თუ რომელი კომპანიები იყვნენ სქემაში ჩართულები, მაგრამ როგორც პრესა წერს, ამ ფაქტით გადასახადის გადამხდელებს დიდი ზიანი მიადგაო, ასე ამბობენ ამერიკაში. ასეთი დასკვნები კეთდება ქვეყანაში, სადაც გადასახადის გადამხდელები ნამდვილად ადარდებთ. გადავინაცვლოთ საქართველოში, სადაც ეცნება ცოტა არ იყოს უცხოა საზოგადოებისთვის. ნავთობის ფასები ქვემოთ 2-3 კვირა არ ჩამოდის, მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო ფასები შემცირებულია კრიზისის შემდგომაც. როგორც Oil News-ი იტყობინება, ყველაზე იაფად პრემიუმის ტიპის საწვავის შეძენა Lukoil-შია შესაძლებელი, იქვეა რეგულარის ტიპის საწვავიც, მათი ღირებულება შესაბამისად 2 ლარი და 59 და 2 ლარი და 45 თეთრია. იმედია, ბოლო $3 გაძვირება არ იმოქმედებს ქართულ კომპანიებზე და მოქალაქეებს შეგვეძლება იაფი საწვავის შეძენა. ნახოთ, ჩვენ ცხადია დავუკვირდებით ყოველკვირეულად ნავთობის ბაზრებს. ახლა კი ისეთი სიუჟეტი უნდა განახოთ, რომელიც ერთდროულად უკავშირდება და თან ძალიან შორსაა ნავთობისგან. Tesla Model 3, რომელიც საქართველოს გზებზე i გრუპის დამსახურებით დადის, წინანდალში Jazz and Wine ფესტივალს ეწვია და ჩვენ ცხადია არ გამოვტოვებთ ეს შანსი, რომ გვენახათ თუ როგორ მიმდინარეობს მისი ტესტ-დრაივი. ყველა მათგანმა, ვინც 10 წუთი მაინც გამოსცა და აღფრთოვანების გარეშე ნამდვილად არ დარჩენილა და მოდი ერთად ვნახოთ როგორი იყო მათი ემოციები. ქართული ელექტროავტომობილების შემდეგ ყველას გვეგონა, მათ შორის მეც, რომ კომპანია i გრუპი ჩვენს გაოცებას ვეღარ შეძლებდა, მაგრამ ფაქტია, რომ მათ ეს კიდევ ერთხელ მოახერხეს. თქვენს წინაშეა Tesla Model 3, Elon Musk-ის მიერ შექმნილი უნიკალური ავტომობილი, რომელიც თბილისის ქუჩებში დაახლოებით რამდენიმე თვის წინ გამოჩნდა და ახლა წინანდალში Jazz and Wine ფესტივალზე მისი გატესტვა ნებისმიერ მსურველს შეუძლია. მაშინ, როდესაც მომავლის ტექნოლოგიებს ქმნიდა თან Elon Musk-ი ხარ, ისევე როგორც ჯაზში ხანდახან იმპროვიზაცია გიწევს. ეს სწორედ ის ავტომობილია, რომელმაც შეძლო მთელი მსოფლიო ალაპარაკა და ახლა წინანდალში Redison Collection-ში Jazz and Wine-ის ფესტივალს ესტუმრა. სტუმრების ემოციებსა და შთაბეჭდილებას თვითონაც ხედავთ, მხოლოდ გაოცება და აღფრთოვანება. მე პირადად ცხოვრებაში მანქანის ყიდვის სურვილი არ მქონია და ეხა გამიშთა, იმიტომ რომ აღფრთოვანებული ვარ. ეს მანქანა არ არის, რაღაც არის, რა ვიცი, კოსმოსია და რაღაც ძალიან აი ესეთი თავდაჯერებული ხარ, საჭესთან როცა ზიხარ და რა ვიცი, მეგონი დაცულიც ხარ და ძალიან კომფორტულია. ეკოლოგიურად წარმოვიდგინეთ, ეხლა მასიურად ეს მანქანები შემოვიდეს საქართველოში, დარწმუნებული ვარ, საერთოდ შეიცვლება ჩვენი გარემო და აუცილებელია და მე მგონი თანხაც ისეთი არ ღირს არაფერი, რომ თქვათ თუ მანქანის ყიდვა გინდა მაგალითად და რაღაცას ფიქრობ, აუცილებლად აი ესეთი მანქანა ერჩიო. Georgia goes green. ასე ფიქრობს i გრუპი და არ მხოლოდ ფიქრობს, მოქმედებს და ცდილობს საქართველოში მომავლის ტექნოლოგიები დანერგოს. სწორედ ამიტომ ნებისმიერ მომხმარებელს საშუალებას აძლევს საკუთარ თავზე გამოსცადოს Tesla Model 3-ის შესაძლებლობები და თან ჯაზის იმპროვიზირებული ჰანგებით დადგმეს. ძალიან ბევრი მსმენია, მაგრამ პირველად არის, რომ მე თვითონ შევიგრძენი ამ მანქანის საოცრება. ეს არის რაღაცა მომავლის შეგრძნება, სხვა განზომილებაში ხარ და რაღაც საოცარი სიახლეა, რომელიც პირველად განიცადე. ძალიან კარგია და ძალიან აღფრთოვანებული ვარ. ბევრი მსმენია და პირველად შევიგრძენი აი ეს მანქანა, რომელიც არის რეალურად ჩვენი მომავალი. ჩვენ დღესდღეობით ვართ მოსწრეები იმისა, რომ გადავედით ახალ ეტაპზე და მე ვარ ბედნიერი, რომ ამ ახალი ინოვაციის მოსწრე და თანამონაწილე გავხდი. რა თქმა უნდა გადავიდეთ აუცილებლად და მოვა დრო და გადავალთ, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გარემოს მოუვაროთ, ბუნებას. Tesla Model 3 უნიკალური შესაძლებლობებით გამოირჩევა და ერთი დამუხტვით 400-მდე კილომეტრს გადის. 0-დან 100 კმ/სთ კი დაახლოებით 3.2 წამში ავითარებს. თუ მართვის მოწმობა 2 წელზე მეტია გაქვთ, მაშინ ნებისმიერ დროს აიქარის მეშვეობით მის დაქირავებას მინიმუმ 24 საათის განმავლობაში შეძლებთ. მესამე ინდუსტრიული რევოლუციის პროექტი, ამერიკული პროექტი, ვიტყოდი, რომ უკვე საქართველოშია და საქართველოს გზებზე დადის. დიახ, ჩვენ მქონდა ეს ამბიცია, რომ საქართველოს გზებზე ევლო Tesla-ს. აქ ვართ იმიტომ, რომ მივცეთ შანსი ადამიანებს გამოსცადონ ეს მანქანა და მიხვდნენ და იგრძნონ მთელი ის კომფორტი, რაც ამ მანქანას მოაქვს მათთვის. კომფორტის გარდა ვიტყოდი, რომ ელექტრომობილს მოაქვს ის შეგრძნება, რომ ზრუნო
ოდნავ გარემოზე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ჩვენი ამოცანაც, როგორც ჯგუფის, grupis ამოცანაც ეს არის, რომ მომავალ თაობას დაუტოვოთ მწვანე ქვეყანა და სწორედ ელექტრომობილი გვეხმარება ამაში. კომპანია group-მა უკვე დაამტკიცა, რომ მათგან ნებისმიერი მასშტაბის სიახლეს უნდა ველოდოთ. ასე რომ მეც თქვენთან ერთად დაველოდები იმ ინოვაციებს, რომელსაც უკვე ყველასათვის ცნობილი iCar და მისი მფლობელი iGroup-ი შემოგთავაზებს. პრემიერ-მინისტრის ინფორმაციით, ივლისში რეისების გაუქმების გამო სახელმწიფო ეკონომიკამ 350 მილიონი ლარი დაკარგა. მთავრობის მეთაური ამბობს, რომ მნიშვნელოვანი სამუშაოა გასაწევი რეგიონში ახალი ტურისტული პროდუქტების შესაქმნელად. ჭირდება სასტუმროების ინფრასტრუქტურა ზუგდიდსა და ფოთში. ესეც გიორგი გახარიამ სამეგრელოში სოფელ ზეიდაეწერში მეწარმეებთან შეხვედრაზე განაცხადა. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის დავით თვალებეიშვილის ინფორმაციით, საქართველოს მთავრობამ ქარისადგურების განვითარების ხელშეწყობისათვის წამახალისებელი მექანიზმი შეემუშავა. ორთაჭალაში ეგრეთ წოდებული სამთავრობო ქალაქის აშენება, რომელიც 2017 წელს ყოფილმა პრემიერმა გიორგი კვირიკაშვილმა დაანონსა, აღარ განიხილება. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ განმარტა, რომ დღეს მთავრობა სხვა პრიორიტეტები აქვს. სოფელ საქობოში ზეთისხილის მოსავლის აღების და გადამუშავების საწარმოო პროცესი დაიწყო. სხვათა შორის 2020 წელს საქართველოს ზეთისხილის საერთაშორისო საბჭოს თავმჯდომარე ქვეყანა იქნება და საბჭოს ხდომას თბილისი უმასპინძლებს. ზუგდიდის ბოტანიკური ბაღის კომპლექსური რეაბილიტაცია დასრულების ეტაპზეა. პროექტის მიხედვით ადგილზე არსებული შენობების შიდა ტბის არხების რეაბილიტაცია უნდა მოხდეს, ასევე სასეირნო ბილიკების და გარე განათების მოწყობაა დაგეგმილი. ქართველმა სტუდენტებმა სწრაფი დატენვის ფუნქციის მქონე power-bank-ი შექმნეს. კრიტიკულად მნიშვნელოვანი ახალგაზრდების ხმა ისმოდეს და როდესაც მთავრობა გეგმავს სხვადასხვა რეფორმას, პროგრამას, ბიუჯეტს თუ რეგიონის განვითარებას, მომავალ თაობას სიტყვა ეთქმოდეს. ასეთ იყო პრემიერის მიმართვა დასავლეთ საქართველოში გამართული შეხვედრისას ახალგაზრდებთან დიალოგის დროს. გახარიას განცხადებით, მთავრობის ძირითადი მისიაა ახალგაზრდა თაობას ჰქონდეს არჩევანი და შესაძლებლობა თავისუფალ სამყაროში არჩევანი სწორად და თავისუფლად გააკეთონ. კრიტიკულად მნიშვნელოვანია ჩვენთვის, რომ თქვენი ხმა ისმოდეს. და რაღაცას, როდესაც მთავრობა გეგმავს, არა აქვს ამას მნიშვნელობა რეფორმებს, პროგრამებს, ბიუჯეტს, რეგიონის განვითარებას, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. აქ თქვენი სიტყვა უკვე უნდა გეთქმებოდეთ. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამის თქვენ რესურსიც გაქვთ, ინტელექტით, შესაძლებლობა და რაც მთავარია სურვილი. რაც არ უნდა ხდებოდეს დღეს ქვეყანაში, მოგწონთ ეს თქვენ თუ არ მოგწონთ. ეს ყველაფერი თქვენია. დამხერს მომავალი ხართ თქვენ და ეს არ არის რაღაც ლამაზი სიტყვები. ეს არის ობიექტური რეალობა. პრემიერ-მინისტრს შეხვედრა ჰქონდა სამეგრელო ზემოსვანეთის სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებთან, სადაც მისი მხრიდან ითქვა, რომ ბევრია სამუშაო, რათა ქვეყანაში ჯანდაცვის დონე შეესაბამებოდეს იმას, რასაც ეს ქვეყანა და ჩვენი მოქალაქეები ემსახურებენ. ჩვენთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია ყველაფერი, რაც ხდება მედიცინაში, რამოდენიმე მიზეზის გამო. პირველი, იმიტომ რომ თქვენ უნდა იზრუნოთ ჩვენი პატარების და ჩვენი ვლადმოსილი მოხუცების ჯანმრთელობაზე. ესეც ჩვენი პირდაპირ ვალდებულებაა. მეორე, რა თქმა უნდა, სახელმწიფო სერიოზულ რესურსებს ხარჯავს ჯანდაცვაზე, ისევე როგორც სოციალურ კომპონენტზე და მესამე, რა თქმა უნდა, იქ სადაც დღეს ვართ, არავინ ამით ხმაყოფილი არ არის, არც თქვენ და არც ჩვენ. ბევრია კიდე სამუშაო და საშრომი გასაკეთებელი იმისთვის, რომ ქვეყანაში ჯანდაცვის დონე შეესაბამებოდეს იმას, რასაც ეს ქვეყანა იმსახურებს. შეხვედრა იყო ადგილობრივ პედაგოგებთანაც. ეს არის სახელმწიფოს პოზიტიური ვალდებულება იზრუნოს იმ სოციალურ ჯგუფებზე, რომლებიც ქმნიან სახელმწიფოს როგორც ასეთს. პირველ რიგში ეს არის მასწავლებლები, ექიმები და სამართალდამცველები, ამბობს პრემიერ-მინისტრი. ბოლო პერიოდი ჩვენი მომავალი თაობის ფორმირებაში თქვენ ასრულებთ ყველაზე მნიშვნელოვან ფუნქციას. რა თქმა უნდა, სახელმწიფოსაც აქვს თავისი პირდაპირ ვალდებულებები, რომ თქვენი ყოველდღიური საქმიანობა იყოს უფრო ეფექტური და შედეგის მომტანი. ვისთვის? ჩვენი მომავალი თაობისთვის და ჩვენი ბავშვებისთვის. საერთოდ ბოლო პერიოდი
ბიუჯეტის ფორმირებიდან დაწყებული რამოდენიმე კრიტიკულად მნიშვნელოვანი პრინციპია, რომელზეც მომავალი წელიც მათ შორის იქნება დამყარებული. ეს არის სახელმწიფოს პოზიტიური ვალდებულება იზრუნოს პირველ რიგში იმ სხვილ სოციალურ ჯგუფებზე, რომლებიც ქმნიან სახელმწიფოს როგორც ასეთს. პირველ რიგში ეს არის მასწავლებლები, რა თქმა უნდა ეს არის ექიმები და რა თქმა უნდა ეს არის სამართალდამცველები. ინდოეთთან თავისუფალ სავაჭრო შეთანხმების დოკუმენტზე მოლაპარაკებების პირველი რაუნდი დეკემბერში დაიწყება. ეკონომიკის მინისტრის მოადგილის გენადი აროლაძის განცხადებით მოლაპარაკებების დასაწყებად ორივე მთავრობის მხრიდან მანდატი უკვე მიღებულია. მათ შორის ინდოეთის მხარეს ყველა პროცედურა დასრულებული აქვს და ქართული მხარე პირველადი დოკუმენტის ვერსიას ელოდება. საქართველოს ინდოეთთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაზე მუშაობა ჯერ კიდევ 2017 წელს დაიწყო. მაშინ საქართველოს მთავრობის დავალებით ამ საკითხის შესახებ ეკონომიკური მიზანშეწონილობის კვლევაც ჩატარდა. საქართველოს მთავრობის განკარგულებით მუნიციპალიტეტებისათვის წელს 40 მილიონ ლარამდე გამოიყო და ეს თანხა ქვეყნის მასშტაბით 640 სკოლის მცირე სარეაბილიტაციო სამუშაოს მოხმარდა. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილის ილია ბეგიაშვილის განცხადებით ზაფხულის განმავლობაში არდადეგების დროს ძირითადი სამუშაოები დასრულებული არის და ამ პროგრამის ფარგლებში მოეწყო სველი წერტილები, გათბობის სისტემები, ელექტროგაყვანილობა, მინიმოედნები და შეიცვალა კარ-ფანჯრები რამდენიმე ათეულ სკოლაში. ამას გარდა მინისტრის მოადგილემ საჯარო სკოლების და სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებების ინფრასტრუქტურის მშენებლობა რეაბილიტაციის მიმართულებით თემაზე საუბრისას წელს არსებულ მდგომარეობაზე და საომალო გეგმებზეც ისაუბრა საქართველოს პარლამენტში. რამდენიმე დღის წინ 1000 წლეულის ფონდი 1000 წლეულის ინოვაციის კონკურსის გამოცხადებისა და STEM მენტორთა კლუბის დაარსების ღონისძიებას მასპინძლობდა. ამ კონკურსის მიზანი არის სკოლის მოსწავლეების ინტერესის და მოტივაციის ამაღლება საბუნებისმეტყველო მეცნიერების, ტექნოლოგიების, ინჟინერიისა და ინოვაციების მიმართულებით. კონკურსში გამარჯვებული პირველ ადგილზე გასული გუნდი 2020 წელს NASA-ს კოსმოსური ცენტრის უნივერსიტეტში გაემგზავრება და მონაწილეობას ცენტრის სასწავლო პროგრამაში მიიღებს. 1000 წლეულის ინოვაციის კონკურსისათვის შევსებული განცხადების მიღების საბოლოო დრო კი 2019 წლის 25 ნოემბერია. კონკურსი ხორციელდება ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსური მხარდაჭერის 1000 წლეულის გამოწვევის ფონდის მიერ და ამ კონკურსის მიზანი გახლავთ ის, რომ საქართველოს მასშტაბით მოსწავლეებს მივცეთ შესაძლებლობა შექმნან პროექტები, ინოვაციები, ვაფინანსებთ ამ ინოვაციებს და ბოლო ეტაპზე 3 გუნდი, გამარჯვებული გუნდი იღებს განსაკუთრებულ პრიზებს, მათ შორის მთავარი პრიზი გახლავთ NASA-ში, ამერიკის შეერთებულ შტატებში საზაფხულო უნივერსიტეტში მონაწილეობა და იგივე პროგრამის გავლა, რასაც გადიან ასტრონავტები, ოღონდ ეს გახლავთ რა თქმა უნდა მოკლევადიანი საუნივერსიტეტო კურსი. თქვენ იცით, რომ საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტრო ძალიან დიდ ყურადღებას უთმობს ნიჭიერი მოსწავლეების და ზოგადად მოსწავლეების პოტენციალის რეალიზებას და ჩვენ ვაანონსეთ თბილისში უკვე მულტიფუნქციური ცენტრის მშენებლობა, ეგრეთ წოდებული განათლების ქალაქის ტერიტორიაზე დიღომში. ამჟამად მიმდინარეობს საპროექტო სამუშაოები და მომავალი წლიდან დაიწყება ამ ცენტრის მშენებლობა. ეს ცენტრი სწორედ მოიმსახურება ზუსტი და საბუნებისმეტყველო მეცნიერებებით დაინტერესებულ მოსწავლეებს. იქ იქნება განთავსებული მრავალმხრივი ლაბორატორიები, როგორც საბუნებისმეტყველო, ასევე ტექნოლოგიური კუთხით და დარწმუნებულები ვართ, რომ აი სწორედ ინოვაციური კონკურსის გამარჯვებულები და მენტორის კლუბის წევრები ძალიან კარგად გამოიყენებენ და მათთვის ეს იქნება სივრცე, სადაც ძალიან ბევრი ახალი გამოგონება გაჩნდება. ქართულმა სტუდენტებმა რამაზ ჯავახიშვილმა და გიორგი ჯიქიძემ სწრაფი დატენვის ფუნქციის მქონე დამტენი ეგრეთ წოდებული power bank-ი შექმნეს, როგორც BMG-სთან. რამაზ ჯავახიშვილი ამბობს, აქამდე არსებული მსგავსი ზომის დამტენები სწრაფი დატენვის ფუნქციას არ ატარებდა, ხოლო მათ მიერ შექმნილი power bank-ი კი მცირე ზომის იქნება და ის მობილური ტელეფონების 3-ჯერ უფრო სწრაფად დატენვას შეძლებს. რაც შეეხება power bank-ის ღირებულებას, მისი საბაზრობასი სავარაუდოდ $20-მდე იქნება.
სტატუს შეხვედრების ფარგლებში კი TBC სტატუსმა Forbes Women-თან ერთად საკუთარ მომხმარებელს გაფართოებული შეხვედრა მოუწყო, სადაც სტუმრად ნინო ჩუბინიშვილი იგივე ჩუბიკა მიიწვიეს. ის შემოქმედებაში ხშირად იყენებს გრაფიკას, ქმნის სკულპტურებს, სცენისა და კოსტუმების დიზაინს. ჩუბიკას ინსტალაციები და არტ-ობიექტები კი მსოფლიოს სხვადასხვა პრესტიჟულ საგამოფენო სივრცეებში იფინება. ამ შეხვედრის ფარგლებში საუბარი იყო მოდის პროფესიულ თავისებურებებზე საფრანგეთსა და საქართველოში. პირველად მაგ მსგავსი შეხვედრა საქართველოში მქონია მსგავსი გამოცდილება არაბეთის ქვეყნებში. საფრანგეთში მქონია, აქ არასდროს არ მქონია, მაგრამ მგონია რომ ძალიან საინტერესოა, მაინც პროფესიული გაცვლა მეტნაკლებად და რაღაცნაირი ჯაჭვური რეაქციით მე რაღაცა კეთდება მსგავსი ინფორმაციის გატვირთვა, იმათთვის გარკვეული რაღაც განათლების მიღება ამ სფეროში, ჩემთვის არის იმათგან ძალიან პროფესიული კითხვები და მე მგონია ძალიან აუცილებელი რომ გაუზიაროთ ერთმანეთს. Forbes Women-ი თავის ერთგულ პარტნიორთან ერთად, TBC სტატუსთან ერთად ხშირად აწყობს მსგავსი ტიპის შეხვედრებს. დღეს გვაქვს ხელოვან ნინო ჩუბინიშვილთან ერთად შეხვედრა და მგონია რომ ძალიან საინტერესო საღამოელით ჩვენ სტუმრებს, იმიტომ რომ ნინო მართლაც რომ ერთ-ერთი არა, მაგრამ ერთ-ერთი გამორჩეული ხელოვანია ქართველი, თან რაც ძალიან აღსანიშნავია და ძალიან გვეამაყება. დღევანდელ დღეს მედიას იმაზე დიდი მნიშვნელობა აქვს, ვიდრე სოციალური პლატფორმის მართვა ან ბეჭდური პროდუქციის შექმნა. დღევანდელ დღეს მედიის გავლენა სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ ადამიანები დააკავშიროს ერთმანეთს სხვადასხვა საქმიანობის სფეროები და შექმნას ისეთი პლატფორმა, სადაც ყველა თანასწორია, საუბროს ერთმანეთისთვის გადასაგებენაზე და ასეთი ტიპის შეხვედრების მოწყობა სწორედ ეხმაურება თანამედროვე სამყაროს. Hotel Stars Unionis ვარსკვლავების სისტემით საქართველოში სასტუმროების შეფასება ნოემბრიდან დაიწყება. BMG-ის სასტუმროების, რესტორნებისა და კაფეების ფედერაციის დამფუძნებელმა და პრეზიდენტმა ქეთი მელაძემ უთხრა, რომ შეფასების სისტემა იქნება ნებაყოფლობითი. სასტუმროები, რომლებიც ვარსკვლავების სისტემით შეფასების სურვილს გამოთქვამენ, მათ ფედერაციის წევრობის მინიმუმ 100 евро უნდა გადაიხადონ. ამასთან შეფასებისათვის დამატებით განსაზღვრული თანხა, რაც სასტუმროს კრიტერიუმის მიხედვით განისაზღვრება, ხოლო 2 წელში ერთხელ ფედერაციის ექსპერტების მიერ შემოწმდება სასტუმროები, რომლებსაც ვარსკვლავები ექნებათ მინიჭებული. სააგენტო საწარმოო საქართველოში საინვესტიციო მიმართულების მხარდაჭერით თბილისში სასტუმრო Future Group of Hotels-ი გაიხსნა. Future Group of Hotels-ი არის არაბთა გაერთიანებულ საემიროებში 2001 წელს დაფუძნებული 3 და 4 ვარსკვლავიანი სასტუმროების ქსელი, რომელიც 10 სასტუმროს აერთიანებს და მათ რიცხვს უკვე საქართველოში განხორციელებული პროექტიც მიემატა. 4 ვარსკვლავიანი სასტუმრო 120 სტანდარტულ მაღალი კატეგორიის ნომერს მოიცავს, საცურაუაუს, სავარჯიშო სივრცეს და ახლად დამატებულ ინდურ-ქართულ რესტორანს, ტერასით და ინდური სამზარეულოთი. კიდევ ერთი ბრენდული სასტუმრო უკვე თელავში TBC-ის მხარდაჭერით გაიხსნა. ეს სასტუმრო Holiday Inn-ია, 85 ნომრია სასტუმროში, რომელიც თელავის ცენტრში მდებარეობს. სტუმრების მიღება უკვე თავისუფლად არის შესაძლებელი. პროექტის ინვესტიციის ჯამური მოცულობა კი 15 მილიონ ლარში ადგენს. სასტუმროს ოფიციალური გახსნის ცერემონიალს საქმიანი დილის გადამღები ჯგუფიც არ გამორჩენია და დეტალები შეგვიძლია თათია ჯაფიჯაძის და გურამ ხუნდაძის სიუჟეტში ვნახოთ. სასტუმრო Holiday Inn თელავში ოფიციალურად გაიხსნა. 85 ნომრიანი სასტუმროს მშენებლობა TBC ბანკისა და პროგრამა აწარმოეს საქართველოში მხარდაჭერით განხორციელდა. სასტუმროს ფრანჩაიზის ხელშეკრულება კომპანია Intercontinental Hotel Groups-თან გაფორმდა, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით 5000-ზე მეტი სასტუმროთია წარმოდგენილი. დაფინანსების სტრუქტურისა და პირობების გაუმჯობესების მიზნით Holiday Inn-ის პროექტი TBC ბანკის მხარდაჭერით ჩაერთო ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის და აგრეთვე სახელმწიფო უმასპინძლა საქართველოს დაფინანსების პროგრამებში. გასული 12 თვის მანძილზე TBC-მ გამოყო 800 მილიონის დაფინანსება, საიდანაც დიდი ნაწილი სწორედ გამოყოფილი იყო რეგიონისთვის. გასული 12 თვის მანძილზე TBC-ის თანამონაწილეობით კახეთის რეგიონში უკვე რიგით მეორე ბრენდირებული სასტუმრო გაიხსნა. ჩვენ მჭიდროდ თანამშრომლობთ TBRD-სთან და ადგილობრივ უმასპინძლე საქართველოს პროგრამასთან. მათი თანამონაწილეობა მნიშვნელოვნად აუმჯობესებს დაფინანსების სტრუქტურას და პირობებს.
რაც შეეხება თვითონ ამ სასტუმროს, ეს კიდევ ერთი წარმატებული პროექტია TBC-ისთვის და ჰოლიდენის მთლიან გუნდს მიულოცავ ამ წარმატებული პროექტის განხორციელებას. სასტუმროში სტუმრების გართობისა და დასვენებისთვის სხვადასხვა ტიპის სივრცეებია მოწყობილი. პირველ სართულზე განთავსებულია რესტორანი ბატონთან ქართული ტრადიციული სამზარეულოთი, ხოლო მეხუთე სართულზე სტუმრებს ევროპული რესტორანი და ბარი უმასპინძლებს, საიდანაც ალაზნის ველსა და კავკასიონის მთებზე ულამაზესი პანორამული ხედები იშლება. ეკონომიკის მინისტრმა ნათია თურნავამ პროექტი რეგიონისთვის უმნიშვნელოვანესად შეაფასა და პროექტში მონაწილე მხარეებს გაწეული სამუშაოსთვის მადლობა გადაუხადა. არაჩვეულებრივი ობიექტი შეემატა კახეთს, შეემატა თელავს, დაასაქმდა 65 ადამიანი. ძალიან ნიმზიდველი საინტერესო ობიექტი არის, საინტერესო სასტუმროა, რომელიც აქამდე ჯერ კიდევ სატესტო რეჟიმში მუშაობის პერიოდშიც კი 50%-ზე მეტად იყო დატვირთული და ამიერიდან კიდევ უფრო მეტად დაიტვირთება. ეს არის 114 ობიექტი სასტუმრო, რომელიც აშენდა და გაეშვა სწორედ აწარმოება საქართველოში პროგრამის დახმარებით და ჯამში დავასაქმეთ 18000 ადამიანზე მეტი მხოლოდ ამ პროგრამის ფარგლებში. ჩვენი მთავარი საზრუნავი არის დასაქმება, განსაკუთრებით რეგიონებში დასაქმება. ჩვენ ძალიან მოხარულები ვართ, რომ დღეს ოფიციალურად გაიხსნა ბრენდული სასტუმრო Holiday Inn თელავში. ჩვენ ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ დღეს უკვე ვნახეთ არაერთი ტურისტი, განსაკუთრებით აზიის ქვეყნებიდან, რომლებიც სტუმრობენ თელავს და რჩებიან უშუალოდ აღნიშნულ სასტუმროში. ბუნებრივია, მნიშვნელოვანია მსგავსი სახის პროექტების განხორციელება, ეს არა მხოლოდ ტურიზმის განვითარებას, არამედ უშუალოდ ადამიანების დასაქმებას უწყობს ხელს ტურიზმის ინდუსტრიაში უშუალოდ რეგიონებში. სასტუმროში მისულ სტუმრებს ასევე შეუძლიათ ისარგებლონ ღია ტიპის საცურაო აუზით, საუნითა და სავარჯიშო დარბაზით. პროექტის ინვესტიციის ჯამური მოცულობა 15 მილიონ ლარში ადგენს. რამდენიმე საინტერესო პროგრამა ჩვენს ქუჩას წინა იმის ამბიცია, რომ ეს პროექტი სისულეში მოეყვანა. ერთ-ერთი მათგანია ეკონომიკის სამინისტროს პროგრამა აწარმოება საქართველოში, რაც ხელს უწყობს ეკონომიკურ და ინფრასტრუქტურულ განვითარებას ქვეყანაში. მე ვფიქრობ, რომ ტურიზმის განვითარება ეს არის ერთ-ერთი სწორად არჩეული სტრატეგია ჩვენი ქვეყნის მიერ. აქვე აღსანიშნავია ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის პროგრამა, რომელიც TBC ბანკთან ერთად პროექტს საწყის ეტაპიდან გვერდში ედგა. TBC-ის ჯამური ინვესტიციის მოცულობა სასტუმროების დაფინანსების მიმართულებით 650 მილიონ ლარში ადგენს. ბანკში აცხადებენ, რომ რეგიონებში კორპორატიული კლიენტების მხარდაჭერა და განსაკუთრებით ტურიზმის სექტორის განვითარების ხელშეწყობა მომავალშიც გაგრძელდება. კოპიკუდაურის სასრიალო გზების მონაკვეთისათვის საქართველოში პირველი ზვავსაწინააღმდეგო სისტემის განხორციელება დაიწყო. პროექტს უზრუნველყოფენ ქართული და ფრანგული კომპანიები Mountain Resort Solutions-ი და TASI, მსოფლიოს ლიდერი ბუნებრივი კატასტროფების პრევენციაში. მნიშვნელოვანი პროექტის დეტალებზე სულ რამდენიმე წამში სტუმრებთან ერთად უნდა ვისაუბროთ და სამუშაო ნამდვილად მასშტაბური აქვთ მათ განხორციელებული და ჯერ კიდევ გასაკეთებელი. კომპანიამ დაამონტაჟა და 2018 წლის იანვარში ექსპლუატაციაში გაუშვა ფრანგული კომპანია LCT-ის მიერ წარმოებული ორი საბაგირო გზა. ესეც ბაკურიანში. ეს პროექტი კი წარმოადგენს საქართველოში პირველ კერძო ინვესტიციას ახალი საბაგირო გზების მშენებლობის დარგში. მოკლედ, რა პროექტი არის საუბარი? ამაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმრებთან. სერგი შუღაროვი, Mountain Resort Solutions დამფუძნებელი და გეგა მეთეფშიშვილი, Mountain Resort Solutions დირექტორი შემოგვიყვნენ საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით და მადლობა ამის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონო გეგა, თქვენით დავიწყებთ. რა პროექტთან გვაქვს საქმე? რას ნიშნავს? აი ადამიანი, რომელიც ამ ზამთარს დასვენებას აპირებს ბაკურიანში, მისთვის რა მნიშვნელობის არის ეს პროექტი, რა მასშტაბზე არის საუბარი და რა დატვირთვა ექნება ამ ზვავსაწინააღმდეგო მოწყობილობას სისტემას. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. პირველ რიგში, როგორც იცით, საქართველოსთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დარგი არის ტურიზმი, რომელიც ხედავთ, რომ ძალიან კარგად ვითარდება და ქვეყანა ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ტურიზმი განვითარდეს. მნიშვნელოვანია, როდესაც ყავს ძალიან ბევრი უცხოური ტურისტი, რომელიც მიჩვეული არის მაღალხარისხიან კურორტებს და უსაფრთხოების მაღალ დონეს, ჩვენ ქვეყანაში დავახვედროთ იგივე ინფრასტრუქტურა და ასევე დაცული კურორტი. კოპიკუდაურის სასრიალო არეალი გახსოვთ ალბათ გაიხსნა შარშა, თუმცა მისი სპეციფიკიდან გამომდინარე, ბუნებრივი პირობებიდან გამომდინარე, ხდება ზვავსაშიშ ზონაში და იმისათვის, რომ იქ სრიალი იყოს უსაფრთხო, საჭირო არის აღნიშნული რისკების მართვა და პოტენციური ზვავების მართვა. ანუ ეს არ არის მხოლოდ გამაფრთხილებელი სისტემა, ეს იქნება რეალურად შემაფერხებელი პოტენციურად საშიში, ვთქვათ, მოვლენებისა, რაც შეიძლება ტურიზმს უქმნიდეს პრობლემას, ხო, გარდა უსაფრთხოების, უბრალოდ ვერ ისრიალოს იმ. დიახ, ანუ ესე ვთქვათ, ანუ აღნიშნული სისტემის განხორციელება მოგცემს იმის საშუალებას კოპიკუდაურის სასრიალო არეალზე, რომ აღნიშნული არეალი იყოს აბსოლუტურად უსაფრთხო როგორც ტურისტებისთვის, ასევე ინფრასტრუქტურისთვის და იქ დასაქმებული ადამიანებისთვის. ანუ თვითონ ასე ვთქვათ, ძირითადი პრინციპი
ზვავების რისკების მართვის არის რასაკურველი მათი შეფასება, მათი პროგნოზირება და შემდგომ უკვე საჭიროების შემთხვევაში ჩარევა, მათი ხელოვნურად გამოწვევა და ყველა იმ უსაფრთხოების ზომების უზრუნველყოფა, რაც საჭირო არის იმისათვის, რომ დაცული იყოს როგორც მოსრიალეები, ისე ინფრასტრუქტურა და ისე იქ დასაქმებული ადამიანები. დაახლოებით რა მასშტაბის სამუშაოზე არის საუბარი და წელს იქნება თუ არა ეს სისტემა უკვე სრულად ფუნქციური და სრულად თქვა ამუშავებული საიმისოდ რომ ვიცოდეთ რომ წელს უკვე უსაფრთხო არის ამ მხრივ ზამთრის კურორტზე სისტემა თავისთავად საკმაოდ რთული არის გვიწევს 3000 მეტრზე ზღვის დონიდან ძალიან არასტანდარტულ როგორც კლიმატურ პირობებში ისე სიმაღლის პირობებში სამშენებლო სამუშაოების წარმოება წელს დავიწყებთ გარკვეული სამუშაოები წელს დაიწყება და საშუალება რასაც მოგცემს ამინდი და კლიმატური პირობები რასაკურველია განვახორციელებთ, თუმცა აღსანიშნავია რომ წელს უკვე ჩვენი ფრანგი პარტნიორები ჩამოდიან, ზუსტად ხვალე არის დაგეგმილი ასე ვთქვათ მათი ერთ-ერთი ვიზიტი, რომელიც უკვე ხანგრძლივი იქნება და მთელი სეზონის განმავლობაში იქნებიან გუდაურში და დაიწყებენ უკვე ზვავებზე დაკვირვებას ადგილობრივი ტერიტორიის კიდევ დამატებით უფრო ზუსტად შესწავლას ზამთრის პირობებში და ადგილობრივი გუნდის დატრენინგებას, გადამზადებას და მომზადებას როგორც ამ სეზონისთვის, ისე შემდგომი სეზონისთვის. შესაბამისად წლევანდელი სეზონი უკვე შეგვიძლია ვთქვათ რომ იქნება გაცილებით უფრო უსაფრთხო და ნაკლებ რისკიანი ვიდრე ეს იყო წინა პერიოდებში და ეს მოგცემს იმის საშუალებას რომ რაც რის მიზანსაც ემსახურებოდა აღნიშნული კონკურსი და აღნიშნული პროექტის განხორციელება მიღწეული იქნეს მაქსიმალურად. თქვენს პარტნიორებს და ამ კონკურსზე კითხავთ უფრო მეც. მე ვახსენე რომ ეს არ არის მხოლოდ ქართული კომპანიის მიერ განხორციელებული ვთქვათ პროექტი, ამ სისტემებს ქართული კომპანია აკეთებს საერთაშორისო და საკმაოდ აღიარებული და ცნობილი კომპანიების დახმარებით რაც ერთის მხრივ არის გამოცდილების და ხარისხის გარანტი და მეორეს მხრივ იმის შესაძლებლობა რომ მათ შორის საქართველოშიც იყოს ეს ცოდნა გადმოცემული უკვე იგივე იმ ადამიანების გადამზადებით რომლებიც ამ კომპანიის წარმომადგენლების მხრიდან იქნებიან ადგილზე დატრენინგებულები. თქვენი უპირატესობა ფიქრობთ რომ ეს იყო როდესაც გამცხადებულ ტენდერში წარმატებას მიაღწიეთ? მოკლედ მოგიყვებით ამაზეც სამწუხაროდ არა მარტო საქართველოში არამედ რეგიონში პრაქტიკულად არ არსებობს ზვავების მართვის გამოცდილება და არც ამ ტექნოლოგიების გამოყენების რის საშუალებითაც ეს პროექტი განხორციელდება. 2018 წელს დაიწყო აღნიშნული არეალის შესწავლა, მომზადდა პროექტი ქართული კომპანია გეოგრაფიკის და ფრანგული საკმაოდ ცნობილი კომპანია ინჟინერესკის მიერ, რომელმაც შეისწავლა აღნიშნული ზვავების რისკები, მოცულობები, მათი განთავსების ადგილები და პოტენციური საფრთხეები და ზუსტად აი ამ კვლევას და ამ პროექტს დაედო საფუძვლად კონკურსის გამოცხადება უკვე წელს თებერვალში მთის კურორტების განვითარების კომპანიის მიერ და შესაბამისად ჩვენი და ჩვენი კონკურენტი კომპანიის მონაწილეობა აღნიშნულ კონკურსში. გადაწყვეტილება მიღებული იქნა როგორც უსაფრთხოების მაღალი ხარისხიდან გამომდინარე და თანამედროვე ტექნოლოგიების გათვალისწინებით, ასევე შესაბამისად იმ ინვესტიციის, საწყისი ინვესტიციის და ყოველწლიური ექსპლუატაციის ხარჯების გათვალისწინებით, რომელიც დაკავშირებული იყო როგორც ჩვენ წარდგენილ წინადადებასთან, ასევე ჩვენი კონკურენტების მიერ წარმოდგენილ წინადადებასთან. რასაკურველი ზუსტად იმიტომ, რომ არ არსებობს რეგიონში აღნიშნულის გამოცდილება, აღნიშნული მიმართულების გამოცდილება და შესაბამისად არც საქართველოში ეს პროექტი ხორციელდება ფრანგ ბაზარზე არსებულ ლიდერებთან ერთად თქვენც როგორც აღნიშნეთ ტასი არის სოფლიო ლიდერი ზავსაწინააღმდეგო სისტემების წარმოებაში განხორციელებული აქვს სოფლიოში 3000-ზე მეტი ინსტალაცია ჩრდილოეთ ამერიკაში მათ შორის ანუ ევროპაში აბსოლუტურად ყველა ცნობილ კურორტებზე როგორც არის საფრანგეთის ალპებში, შვეიცარიაში, გერმანიაში, ავსტრიაში, ანდორაში ეს არის აპრობირებული სისტემები, რომელიც უკვე 30 წელიწადზეა მეტი ევროპაში გამოიყენება და პრაქტიკულად ევროპაში ყველა გადადის ამ სისტემებზე, ანუ ის კურორტებიც კი, რომლებიც აქამდე იყენებდნენ ტრადიციულ ძველ ტექნოლოგიებს, ეხლა გადადიან ამ თანამედროვე ტექნოლოგიებზე და ხდება მათი დანერგვა. შესაბამისად, ჩვენთანაც სწორი გადაწყვეტილება იქნა მიღებული იმ კუთხით, რომ პირდაპირ გამახორციელებთ პროექტს 21 საუკუნის ტექნოლოგიებით და არ მოგვიწევს ყველა იმ ნაბიჯის გავლა, რომელიც უკვე გაიარა განვითარებულ კურორტებმა. ახალ ტექნოლოგიების უბრალოდ ნაკლებად არის დატესტილი, თქვათ სხვა ქვეყნებში ჯერჯერობით ეს ახალი ტექნოლოგიები. არა, უბრალოდ ჩვენთან არ არის ეს დატესტილი და ჩვენთვის არის ახალი. ჩვენთან არ არსებობდა. ჩვენთვის არის ახალი, თორე როგორც გითხარით 30 წელია უკვე ეს ტექნოლოგიები დატესტილი არის 3000-ზე მეტი ინსტალაცია, არის ყველა კლიენტი, სადაც გამოყენებული არის აღნიშნული ტექნოლოგიები
ტექნოლოგიები არის რეკომენდატორი და ნათლად ჩანს ამ ტექნოლოგიების უპირატესობები როგორც უსაფრთხოების კუთხით თვითონ ოპერატორების დედლაინი რომელიც მიუთითებს იმაზე რომ თქვენ სრულად უნდა გქონდეთ გამართული ეს სისტემა. წელს ფაქტია რომ პირველი ეტაპი იქნება უფრო მეტად დაცული ვიდრე თქვა იყო გასულ სეზონზე ტურისტული მიმართულებით, მაგრამ აი როდის იქნება სრულად უკვე ეს სისტემები ამოქმედებული? სრულად ეს სისტემები, ანუ ასე ვთქვათ, მაქსიმალური ვადა ამოქმედების არის მომდევნო სეზონის წინ. ანუ უკვე მომდევნო სეზონზე იქნება. ერთ წელიწადში ფაქტობრივად შემეძლება რომ ამ სტუდიაში კითხოთ რამდენად არის დასრულებული. 100%-ით იქნება უკვე აბსოლუტურად ყველაფერი მოსწრებული, იმიტომ რომ გონგახსენებათ 3000 მეტრზე გუდაურში უკვე ნოლსკვევითარი ტემპერატურა, უკვე თოვლიც იყო რამოდენიმეჯერ და ვცდილობთ რომ რაღაც ძირითადი სამუშაოები მოვასწროთ და ასე ვთქვათ დავიწყეთ უკვე. თუმცა კლიმატური პირობებიდან გამომდინარე შეიძლება შემოდგომის მიუხედავად სეზონი დასავლეთ რამდენიმე კვირაში უკვე დაიწყება. ბატონ სერგი, მე მინდა გკითხოთ თქვენ მიხედავთ რომ თქვენ საკმაოდ დიდი პორტფელის პატრონი ხართ კომპანია. ამ შემთხვევაში რატომ გაწყოთ რომ ამ მიმართულებითაც დაგეწყოთ სამუშაოები და რამდენად არის თქვენთვის საინტერესო ამ მიმართულებით გაგრძელება, იმიტომ რომ როგორც აღინიშნა, მომდევნო წლებში გაგრძელდება მონიტორინგი და რა თქმა უნდა ექსპლუატაციის თვალის დევნება. რა ემატება თქვენს პორტფელს ამით? გამარჯობათ, ჩვენი კომპანია, ესე ვთქვათ, ტრანსპორტერი, მოდი ესე ვთქვათ, დავაფუძნეთ 2015 წელს, მაშინ იმ პერიოდისთვის პირველი ბრენდი, საერთაშორისო ბრენდი ეს იყო ბომბარდირი კანადის ინდუსტრიული ჯგუფის ერთ-ერთი დიდი წარმომადგენელი, რომელთანაც გავაფორმეთ ხელშეკრულება და დავიწყეთ რეკრეაციული ტექნიკის გაყიდვა, ესე ვთქვათ, მომსახურეობა სხვადასხვა კურორტებზე, ისეთების როგორც არის თოვლმავლები, კვადროციკლები, ბაგი სტილის მანქანები და რეალურად ამ სახის ტექნიკის რეალიზაციამ დაგვანახა ის პოტენციალი, თუ რა პოტენციალი არსებობს ჩვენი მთის კურორტების მიმართულებით და შესაბამისად, როგორც იცით, თქვენ ტურიზმი არის ჩვენი ქვეყნის, ესე ვთქვათ, ის სექტორი, ძირითადი სექტორი, რომელზეც აქცენტირებას აკეთებს როგორც სახელმწიფო, ასევე კერძო სექტორი და ჩვენს დავინახეთ განვითარების პოტენციალი, თუ საით შეგვეძლო გაგვევითარებინა ჩვენი ბიზნესი, დავიწყეთ აქტიური მოლაპარაკებები და ძებნა საერთაშორისო პარტნიორების, რომლებსაც აწლეულებია თავისი ძალიან დიდი გამოცდილება გააჩნიათ ევროპის და განვითარებულ ქვეყნებში. დავიწყეთ საერთაშორისო გამოფენებზე, კონფერენციებზე სიარული. დღესდღეობით ჩვენ საერთო ჯამში 70-ზე მეტ საერთაშორისო ბრენდს წარმოვადგენთ. ეს ბრენდები მინდა აღვნიშნო არის არამხოლოდ საქართველოში ვართ მარტო წარმომადგენლები, არამედ ძირითად შემთხვევაში რეგიონალური წარმომადგენლები ვართ საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანში. დღეს ჩვენ პორტფელში მაგალითად თუ ავიღებთ Mountain Resort Solutions-ის მიმართულებას, ეს არის კომპანია, რომელიც 2017 წელს დავარეგისტრირეთ და მისი აქცენტი, ესე ვთქვათ, მისი მიმართულება ძირითადად მოუმართეთ მთის კურორტების განვითარებისკენ. Mountain Resort-ი აერთიანებს დღეს ისეთ დიდ ბრენდებს, როგორც არის მაგალითად პისტენბული, კეის ბორელის, ეს არის თოვლის ატკეპნი მანქანები, რომლებიც ზამთრი მეორე სეზონია უკვე ჩვენ მათ წარმოვადგენთ საქართველოში, სომხეთი, აზერბაიჯანში ასევე და ამ ტექნიკით ვახორციელებთ სამთო-სათხილამურო ტრასების, ესე ვთქვათ, მომზადებას, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, როგორც იცით, სამთო-სათხილამურო ტრასების მაღალ დონეზე მომზადება, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი საერთაშორისო ტურისტი ჩამოდის და ასევე ადგილობრივი, ესე ვთქვათ, მოთხილამურე სარგებლობს ამ ტრასებით. ჩვენი კომპანია წარმოადგენს ისეთ დიდ ჯგუფს, ფრანგულ ჯგუფს, რომელიც არის MND, რომელშიც ერთ-ერთი კომპანია არის TASI, შემადგენელი. MND ჯგუფი ასევე შედგება 4 სხვა დიდი კომპანიისგან, რომლებიც, ვთქვათ, სუფაგი თოვლის ხელოვნური გათოვლიანების სისტემებს აწარმოებს უნიკალურს, MBS-ი, რომელიც ბოლო რამოდენიმე წელია ჩვენი მთის, ესე ვთქვათ, სამთო-სათხილამურო არეალებს ვაწვდით ტრასის უსაფრთხოების სისტემებს, ეს არის უსაფრთხოების ბადეები და სხვა ატრიბუტიკა, რომლითაც, ესე ვთქვათ, ვზრდით უსაფრთხოებას ჩვენ სამთო-სათხილამურო არეალებში. ეს არის ტექფენის ზიპლაინები და 4 სეზონის გართობის საშუალებები და ასე შემდეგ. გეგმაში გვაქვს კიდევ, ანუ ჩვენ პორტფელში ძალიან ბევრი საინტერესო ბრენდი გვაქვს, რომელიც ახლა რომ დავიწყო მის ჩამოთვლა, ალბათ ძალიან დიდ დროს წაგვართმევს. ჩემი მაყურებს ეს დააბნეველი აღმოჩნდა. კი ბატონო და ვფიქრობთ, რომ სწორ გზაზე ვდგავართ, ვფიქრობთ, რომ აი ამ კომპანიებით, რომლებიც ჩვენ შემოყავს დღეს საქართველოში და რეგიონში, ჩვენ გავზრდით პირველ რიგში ხარისხს ჩვენი, ესე ვთქვათ, სამთო-სათხილამურო კურორტების და არა მხოლოდ სამთო-სათხილამურო კურორტების, არამედ ჩვენ ორიენტაცია ავიღეთ ასევე
ზაფხულის მიმართულებაზე, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველა მიმართულება, რომელიც არის ტურიზმთან დაკავშირებული, ჩვენი კომპანიის ინტერესთა არეალში ხდება. ეს არის ერთ-ერთი დიდი პროექტი და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ავიღეთ ჩვენი ქვეყნის წინაშე და ჩვენი ხალხის წინაშე, შესაბამისად ასევე იმ ადამიანების, რომლებიც ჩამოდიან ტურისტებად, რომ განვახორციელოთ ეს პროექტი, რომელზეც გეგამ დაწვრილებით ილაპარაკა. ჩვენ დამუშავებაში გვაქვს რამოდენიმე ძალიან დიდი კიდე და არანაკლებად ამბიციური პროექტი. ამ მიმართულებით აპირებთ რომ გავითარდეთ, იმიტომ რომ თქვენ ჩამოთვალეთ საკმაოდ ბევრი მიმართულება, ის ხდება გათოვლიანება, გზების მოწესრიგება, სასრიალო გზების გულისხმობ, ამ შემთხვევაში უსაფრთხოების ნაწილი. რა იქნება შემდეგი? თქვენი სამიზნე რას უკავშირდება? მე გეტყვით თქვენ რომ როგორც იცით საქართველოში 2023 წელს არის მსოფლიო ჩემპიონატი ზამთრის მიმართულებით ჩატარდება ბაკურიანში რამოდენიმე ზამთრის სახეობაში. ჩვენ აქტიურად ჩართულები ვართ ამ პროექტის ესე ვთქვათ წინა მოსამზადებელ სამუშაოებში. ველოდებით სახელმწიფოს მხრიდან რამოდენიმე მიმართულებაზე გამოცხადება ალბათ ინტერესთა ესე ვთქვათ გამოხატვა. ვებზადებით ამ პროექტში მონაწილეობის მისაღებად. იქიდან გამომდინარე რომ ძირითადი ბრენდები, რომლებიც ჩვენ პორტფელში არის გაერთიანებული, ეს ბრენდები არის FIS-ის, ანუ საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციასთან არსებული პარტნიორი კომპანიები. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ამ ბრენდებით და ამ შესაძლებლობებით შევძლებთ ჩვენი ზამთრის ინფრასტრუქტურის საერთაშორისო სტანდარტების ქვეშ მოქცევას და შესაბამისად გაჩერებას არ ვაპირებთ. ეს არის დასაწყისი, ესე ვთქვათ. და გვინდა რომ რამოდენიმე წელიწადში ჩვენი დიდი წვლილი შევიტანოთ ჩვენი ზამთრის კურორტების ინფრასტრუქტურის განვითარებაში და მათი საერთაშორისო სტანდარტების ქვეშ მოქცევაში. ეს იმას ნიშნავს, რომ ერთი წლის თავზე კი არა, მანამდეც გიმასპინძლებ დიდი სიამოვნებით ყოველთვის სტუდიაში. მადლობა იმისთვის, რომ ასეთი საინტერესო ამბები გაგვიზიარეთ და რაც თავარია, ასეთ მნიშვნელოვან პროექტებს ახორციელებთ. მადლობა კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის. სერგი ჟუღაროვს, Mountain Resort Solutions-ის დამფუძნებელს და გეგა მეთებშიშვილს, Mountain Resort Solutions-ის დირექტორს მასმისლობდით საქმიანი დილის ეთერში. სულ მალე, უფრო ზუსტად კი 6 ნოემბრიდან ფრენების განრიგს, რომელსაც ყოველდღურად ტავ-ჯორჯიას დახმარებით გთავაზობთ, კიდევ ერთი ავიაკომპანია დაემატება. რამდენიმე დღეში ირლანდიური დაბლბიუჯეტიანი ავიაკომპანია Ryanair თბილისის აეროპორტიდან ფრენების შესრულებას დაიწყებს. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მიერ ავიაკომპანიას რეგულარული საჰაერო მიმოსვლის განხორციელების ნებართვა 2019 წლის 24 ოქტომბერს მიენიჭა. ეს იმას ნიშნავს, რომ მათ შორის ზამთრის სეზონზე Ryanair-ის მიერ ჩამოყვანილ ტურისტებსაც უმასპინძლობთ. მოდით გადავხედოთ ჯერ არსებულ განრიგს, როგორი არის ფრენების განრიგი და რამდენიმე წუთში უკვე რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით.
საქართველოში წარმოებული ქვა მალე ჩინურ, თურქულ და ევროპულ ბაზრებზე გაიყიდება. ამის მიზეზი კი ის არის, რომ 25 ოქტომბერს კომპანია ზოდმა პროგრამა აწარმოეს საქართველოში ფარგლებში გურამიშვილის 188-ში ქართული ქვის საწარმო გახსნა. პროექტის შემაჯამებელი პრეზენტაცია კი Hotels and Preference Warning თბილისში შედგა. რა მნიშვნელობის მატარებელი იქნება ახალი საწარმო კომპანიისათვის და რა ბენეფიტების მიღება შეუძლია ამ სიახლით საქართველოს, ამ ყველაფერს დეტალურად სტუმრებთან ერთად აუცილებლად განვიხილავთ, თუმცა იქამდე მარიამ ადამია მოგუყვება სიახლის შესახებ. ზოდის ისტორიაში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თარიღი ჩაიწერა. ეს 2019 წლის 25 ოქტომბერია, დღე, როდესაც ბრენდმა პროგრამა აწარმოეს საქართველოში ფარგლებში პირველი ქართული ქვის საწარმო გახსნა. ზოდმა 2018 წლის მეორე ნახევრიდან დაიწყო ქართული ბუნებრივი ქვების, მათ შორის გრანიტის, ტუფის, ბაზალტისა და კირქვას საწარმოს გახსნის იდეის განხორციელება. 2019 წელს კი დასახული მიზანი სრულყოფილებაში მოიყვანა და პროექტი დაასრულა, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს გარდა მალე ჩვენს ქვეყანაში წარმოებულ ქვას თურქეთში, ჩინეთში და ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში იყიდიან. ეს პროექტი მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარეც, რომ ის პროდუქცია, რომელიც ჩვენს კომპანიაში იწარმოება, ჩვენს ახალ საწარმოში იწარმოება, ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვან წილად ჩაანაცვლებს საქართველოს ბაზარზე სხვადასხვა ქვეყნებიდან იმპორტირებულ ანალოგიურ პროდუქციას და ბუნებრივია უცხოური პროდუქციის, ქართული პროდუქციით ჩანაცვლება არის ძალიან მნიშვნელოვანი საქმე და გადადგმული ნაბიჯი ქვეყნის საკეთილდღეოდ. ზოდი უკვე 12 წელია ქართულ ბაზარზე ერთ-ერთი ლიდერი კომპანია ინტერიერისა და ექსტერიერის მოსაპირკეთებელი მასალების, შიდა და გარე ქვების ბაზარზე საქართველოში. ჩვენ ხარისხიანი პროდუქტითა და მომსახურებით მუდმივად ვცდილობთ ინოვაციური პროდუქცია შევთავაზოთ ჩვენს ერთგულ მომხმარებელს. დღეიდან ჩვენ უკვე სიამაყით შეგვიძლია შევთავაზოთ ზოდიში მოსულ მომხმარებელს ქართული წარმოების ბუნებრივი ქვები. საწარმო, რომელიც 9200 კვადრატულ მეტრზეა განლაგებული, აღჭურვილია იტალიური, თურქული და ჩინური თანამედროვე დანადგარებით. რაც შეეხება დასაქმებულთა რაოდენობას, დღევანდელი მდგომარეობით 20 ადამიანია, ხოლო წლის ბოლომდე 28-ს გაუტოლდება. ყველაზე მთავარი კი ის არის, რომ ეს ყველაფერი ერთად და ცალ-ცალკე მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯია, როგორც თავად კომპანიის პროდუქციის მრავალფეროვნებისა და მაღალი ხარისხისთვის, ასევე სიახლე ხელს შეუწყობს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებასაც. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მთლიანად 100% ამუშავებს ქართულ ადგილობრივ ბუნებრივ ქვას, ჩაანაცვლა იმპორტი ამ თვალსაზრისით, ემზადება ექსპორტზე გასასვლელად, ასაქმებს დამატებით კიდევ 30-მდე ადამიანს, გარდა იმისა, რომ 200 კაცი უკვე დასაქმებული ყავს და სწორედ ესეთი ადგილობრივი წარმოებების გასაძლიერებლად, მეტი სამუშაო ადგილების შესაქმნელად ვართ ჩვენ მოწოდებულები, ჩვენი პროგრამა აწარმოეს საქართველოში, სწორედ ემსახურება მსგავს საწარმოებს. ინვესტიციის ჯამური მოცულობა 3 მილიონ ლარს შეადგენს, რომლიდანაც 2.23.615 ლარი დაფინანსებულია პროგრამა აწარმოეს საქართველოში მხარდაჭერით. რაც შეეხება თავად ზოდს, ის საქართველოს ბაზარზე 2007 წელს გამოჩნდა და მისი ძირითადი მიმართულებები შიდა და გარე კარების, ბუნებრივი ქვების, ასევე სარემონტო მოსაპირკეთებელი მასალის იმპორტი და რეალიზაციაა. საქართველოში ზოდი 5 ფილიალით არის წარმოდგენილი როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში და დასაქმებული ყავს 200-მდე ადამიანი, რომლებიც ყოველდღიურად საშუალოდ 350 მომხმარებელს ემსახურებიან. დილამშვიდობის, მეც მოგესალმებით. გამართული წარმატებული და საამაყო ქართული წარმოების სახელ ეტაპზე სტუმრებთან ერთად ვაგზავნებთ საუბარს, როგორც სანამ დაანონსა ნატალია ნოღაიდელი, ზოდის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ჯავა ფუტკარაძე, ზოდის აღმასრულებელი დირექტორი არიან დილიდან ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის, მოგესალმებით. პირველ რიგში გილოცავთ საწარმოს გახსნას, წარმატებულ პრეზენტაციას. პრინციპში მარიამ ბევრი ისაუბრა ხო საწარმოზე, მაგრამ ბატონ ჯაბა თქვენ გარომ დავიწყოთ, ასე ვთქვათ, რატომ გადაწყვიტეთ ჯერ ეს წარმოების დაწყება და რა უპირატესობები აქვს მას იმპორტირებულ პროდუქტთან მიმართებით, თქვენი მთავარი ასე ვთქვათ ამოცანა ექსპორტთან ერთად არის ადგილობრივ ბაზარზე ჩანაცვლება იმპორტის. მოგესალმებით, მე ვისალმები თქვენს ტელემაყურებელს, ომის მადლობა თქვენ სტუდიაში მოწვევისთვის და სიამოვნებით მოგახსენებთ ჩვენი ახალი ქვის საწარმოს შესახებ. როგორც მოგეხსენებათ, უკვე კომპანია ზოდი წლების განმავლობაში, უკვე 12 წლის განმავლობაში ქართულ ბაზარს ამარაგებს მოსაპირკეთებელი მასალებით, სარემონტო მოსაპირკეთებელი მასალებით და ესე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი წილი ჩვენი საქმიანობის ეთმობა ბუნებრივ ქვებს. უბრალოდ დღემდე ბაზრის მომარაგება ძირითადად ხდებოდა უცხოეთიდან იმპორტირებული ქვის პროდუქტით, ქვის მოსაპირკეთებელი მასალებით.
და ბაზარზე ჩვენ დაგვირგვებით, ვინაიდან მოთხოვნა დღით დღე იზრდება ამ მასალაზე, შემოდის ჩვენ საზოგადოებაშიც, ანუ იზრდება ქვის მოხმარების კულტურაც. აქედან გამომდინარე გაგვიჩნდა იდეა, რომ გვეფიქრათ ჩვენ საკუთარი საწარმოს ქართული ქვის მოვიძიეთ ინფორმაცია საქართველოში არსებული ამ ბუნებრივი რესურსის შესახებ და აღმოჩნდა, რომ საკმაოდ მაღალი ხარისხის, კარგი ხარისხის ბუნებრივი ქვები მოიპოვება ჩვენს ქვეყანაში. შესაბამისად დავიწყეთ მუშაობა უკვე ქვის გადამამუშავებელი საწარმოს შექმნაზე და განვახორციელეთ პროექტი. ეს პროექტი განხორციელდა ნაწარმოების საქართველოში პროგრამის ფარგლებში და მხარდაჭერით საქართველოს ბანკის და საქართველოს სალიზინგო კომპანიის პარტნიორობით. ინვესტიციის ჯამური მოცულობა შეადგენს $3 მილიონ, აქედან $2 მილიონ მეტი დაფინანსებულია და მხარდაჭერილია პროგრამა აწარმოების საქართველოში ფარგლებში. თქვენ ახსენეთ ბაზარი და მოთხოვნები. მე თავშივე ვთქვი, რომ ეს ნაწარმი არ არის მხოლოდ საქართველოს ბაზრისთვის განკუთვნილი. ეს მოთხოვნა ქართული ქვის ადმი ინტერესი, რამდენად წინასწარი მოკვლევით არის მათ შორის აზიური და ევროპული ბაზრების მხრიდან და დაახლოებით თქვენი გასწრებით რა წილი შეიძლება დაიკავოს ადგილობრივ ბაზარზე ქართული ქვისადმი ინტერესმა? რაც შეეხება ქართულ ბაზარზე ვფიქრობთ, რომ მნიშვნელოვნად მოხდება ანალოგიური იმპორტირებული მასალის ჩანაცვლება ქართული პროდუქციით, ჩვენი საწარმოს მიერ ნაწარმოებული პროდუქციით და ამავე დროს ჩვენს პროდუქციას აქვს ძალიან კარგი საექსპორტო პოტენციალი სხვადასხვა ქვეყნებში. ჩვენ გქონდა ჩავატარეთ გარკვეული მოკვლევა, ესე ვთქვათ, სხვადასხვა ქვეყნებში, ჩინეთის ბაზართან მიმართებაში, იტალიის ბაზართან მიმართებაში, ასევე საინტერესო არის დუბაისა და ისრაელის ბაზარი გარკვეული სახეობის ქვებთან მიმართებაში და ჩვენ აქტიურად მუშაობთ დღეს იმასთან დაკავშირებით, რომ სამომავლოდ შევძლოთ უკვე ჩვენ საწარმოში ნაწარმოები პროდუქციის ექსპორტზე გატანა. მინდა აღვნიშნო, რომ სატესტოდ უკვე მოხდა გარკვეული რაოდენობის ქვების გატანა ჩინეთში და მიდის მოლაპარაკებები უკვე რომ მასიურად, სისტემატიურად შეიძინონ ჩვენი რა არის უპირატესობა პროდუქციაში ბექა ნატალია? რა ეს მათ როცა საქართველოს ჩანაცვლებას ვისაუბრებთ, ეს იქნება ფასი თუ რაღაცა პატრიოტული მოტივები განსაზღვრავს და შეიძლება რომ გადაწონოს თუ აი რაღაცა ხარისხითაც შეგვიძლია რომ მათ შორის სხვა ქვეყნებიდან შემოტანილ ნედლეულს გაუწიოს ქართულმა ქვამ ამ შემთხვევაში კონკურენცია. მოგესალმებით კიდევ ერთხელ მივესალმებ მაყურებელს. პირველ რიგში რა თქმა უნდა, ეს არის ხარისხი, რომელიც ჩვენი ქართული ქვა გამოირჩევა, ეს არის უმაღლესი ხარისხი და კონკურენტუნარიანი ფასი, იმიტომ რომ დღეს საქართველოში ჩვენი მომხმარებელი ძალიან მგრძნობიარეა ფასის მიმართ, მათთვის მნიშვნელოვანია ის ღირებულება, რაც ქართულ ნებისმიერ პროდუქტს აქვს. შესაბამისად, ჩვენი მთავარი ამოცანა გარდა იმისა, რომ ეს ყველაფერი არის ხარისხიანი ნებისმიერი პროდუქტი, რომელიც ჩვენ საწარმოში იწარმოება, რა თქმა უნდა, აქცენტირებული არის ფასზეც, რომ მომხმარებლისთვის იყოს ხელმისაწვდომი. რაც შეეხება ეროვნულ მოტივებს, რა თქმა უნდა, როდესაც ქართულია, ადამიანებს უფრო მეტი мотивация უნდა გქონდეთ მის შესაძენად და ჩვენც არ დავიშურებთ ძალისხმევას, რომ ქართულია და კარგია, იმიტომ რომ ქართულია. როდესაც ქართულ წარმოებაზე ვსაუბრობთ და ქართული ნედლეულით წარმოებულ პროდუქციაზე ვსაუბრობთ. 100%-ით ქართული ნედლეული გადამუშავება ხდება ჩვენ საწარმოში და შემდეგ უკვე თანამედროვე ტექნოლოგიებით, თანამედროვე დანადგარებით დამუშავებული ქვა არის უმაღლესი ხარისხის. ქართული დანადგარები არ გვაქვს, თორე ქართული დანადგარები ჯერჯერობით. ქვის საწარმოზე რომ არ ვისაუბროთ, ხოლოდ მაგასაც მოვიკითხოთ სამომავლო გეგმებს ბოლოსკენ, მაგრამ მინდა გითხოთ ზოგადად კომპანია ზოდზე რომ გითხრათ რა პროდუქტებით არის წარმოდგენილი ამ პერიოდის განმავლობაში, ამ 12 წლის როგორ განვითარდა, მოკლედ რომ მოყვეთ და დასაქმებული ამდენი ადამიანი მთლიანად კომპანიაში და არა მარტო მხოლოდ ქვის წარმოებაში. მადლობა. ზოდი უკვე 12 წელია, ნაბიჯ-ნაბიჯ ნელ-ნელა იზრდება, ვითარდება და თუ 2007 წელს ბაზარზე ფუნქციონირება დაიწყო მხოლოდ მოსაპირკეთებელი იატაკის ფილების ლამინატით და ინტერიერისა და ექსტერიერის კარით, დღეს უკვე ჩვენთან მოსულ მომხმარებელს ვთავაზობთ ყველაფერს, რაც მას რემონტისთვის სჭირდება. ეს არის კარები, აბაზანის აქსესუარები, ჯაკუზი, როგორც არის ჯაკუზი, საშხაპე კაბინა, ნებისმიერი სანტექნიკის
კვარცის მოწყობილობა, ასევე მოსაპირკეთებელი მასალები, კვარცი, ტრავერტინი, ონიქსი, გრანიტი, მარმარილო, გათბობის სისტემები, გაგრილების სისტემები, მოკლედ ყველაფერი ჩვენ გვაქვს ერთ სივრცეში. გარემონტებული სახლის ყველა ატრიბუტით გამოვლენ. და ვცდილობთ ჩვენი მომსახურება მაქსიმალურად მოვარგოთ სლოგანს, რომ გარემონტონ სიყვარულით. როგორც წესი, რემონტი დამღლელია და ყოველს გონია, რომ ეს პროცესი რაღაცა ნეგატივთან ასოცირდება, მაგრამ პირიქით ჩვენ გვინდა რომ რაც შეიძლება მეტი დადებითი ემოცია შევიტანოთ ადამიანებთან, ამისთვის მოხდა ჩვენი რებრენდინგი, განვითარდით მომსახურების კუთხით, დავიხვეწეთ და ახალი ტექნიკებით ვცდილობთ ადამიანებს რემონტი გავაკეთებინოთ სიყვარულით და დადებითად. ამ ჩამონათვალს, რომელსაც დღეს მომხმარებელს თავაზობთ, საწარმო სამუშაოების და სრული დატვირთვით ამუშავების შემდეგ დაახლოებით რამდენი თქვათ ტიპის მასალა დაემატება. ნიშნავს თუ არა ეს, რომ ყველა სახის პროდუქტი იქნება, მათ შორის ქართული წარმოების, თუ აი რას დაფარავს ეს საწარმო ჯამში? დიახ, საწარმოში იწარმოება ნებისმიერი სახის ქვის მოსაპირკეთებელი პროდუქცია. ამ პროდუქციის ნაწილი ჩვენ ისედაც იმპორტის ხარჯზე გქონდა ბაზარზე და თავაზობდით ჩვენს მომხმარებელს. დღეიდან უკვე ჩვენი წარმოების ანალოგიური პროდუქცია შეგვიძლია შევთავაზოთ და რა თქმა უნდა არის ესე ვთქვათ სპეციალური მასალები, რომელიც ჩვენ ამის იმპორტს არ ვაკეთებდით აქამდე და უკვე საწარმოში შეგვიძლია ამის წარმოება, მაგალითად ბორდიურები, ტროტუარის მოსაპირკეთებელი მასალები და ასე შემდეგ. რაც ფაქტობრივად იმპორტის ხარჯზე დღემდე ჩვენ არ ქონდა შეთავაზებული ჩვენი მომხმარებლებისთვის. განვითარებისთვის, ანუ დღეს წარმადობა რა ეტაპზე ასე თქვა და აქვს თუ არა საშუალება ქარხანას რომ რესურსი რომ უფრო მეტი აწარმოოთ და რაზე იქნება დამოკიდებული? დიახ, წარმადობა ამ ეტაპზე წლიური წარმადობა შეადგენს 50000 კვადრატულ მეტრს. ეს საწყისი ეტაპისთვის საკმარისი მოცულობა არის საწარმოებელი პროდუქციის, თუმცა რა თქმა უნდა ბრუნვების ზრდასთან ერთად ბაზარზე ჩვენი წილის დაკავებასთან ერთად იმპორტის ეტაპობრივად ჩანაცვლებასთან ერთად საჭირო იქნება უფრო მაღალი წარმადობა, შესაბამისად ჩვენს გეგმებში შედის, რომ სამომავლოდ ვიზრუნოთ ამ არსებული საწარმოს გაფართოებაზე, განვითარებაზე, ახალი დაზგადამოდგარების დამატებაზე, რაც მოგცემს საშუალებას, რომ გაიზარდოს წლიური ჯამური წარმადობა და უფრო მეტი პროდუქცია ვაწარმოოთ, შევთავაზოთ ჩვენს ბაზარსაც და ასევე როგორც მოგახსენეთ, საექსპორტოს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს. აქედან გამომდინარე აუცილებელი იქნება რომ ვიზრუნოთ საწარმოს გაფართოებაზე და განვითარებაზე. ეს მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი კომპანიისთვის ესე ვთქვათ პირველი ნაბიჯებია წარმოების მიმართულებით, აქამდე ძირითადად შემოიფარგლებოდა იმპორტით და რეალიზაციით და ვფიქრობთ, რომ წარმოების მიმართულებით ეს პირველი წარმატებული ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი არის, როგორც თქვენთვის, ისე ზოგადად ქვეყნის ეკონომიკისათვის ცალსახად მნიშვნელოვანი. თქვენ წეგან ახსენეთ ჩინეთში გაგზავნილი პირველი პარტია. მოლაპარაკებთ კიდევ რომელ ქვეყნებთან გაქვთ დღეს საკმაოდ ბევრი ბაზარი ჩამოთვალეთ, რომელიც პოტენციურად შეიძლება ამ პროდუქტისათვის საინტერესო იყოს, ამ ბაზრებისათვის თავის მხრივ პროდუქტი იყოს საინტერესო. აი, როგორ ფიქრობთ 2020 წლისათვის, თქვათ, რომელ მიმართულებებს მიანიჭებთ უპირატესობად იმისათვის, რომ სამუშაოები იყოს უფრო აქტიური და რაღაცა კონკრეტულ შედეგამდე მივიდეს კომპანია? ქვეყნებს რაც შეეხება, როგორც მოგახსენეთ, ჩინეთთან ამ ეტაპზე ყველაზე ისეთ აქტიურ ფაზაში არის მოლაპარაკებები და რამოდენიმე მომწოდებელთან მიდის პარალელურად მოლაპარაკებები, შესაბამისად რამოდენიმე მომწოდებას გაეგზავნა სატესტოდ გარკვეული რაოდენობის პროდუქცია და ველოდებით, ანუ მათაც უნდა მოსინჯონ ეს პროდუქცია თავიანთ ბაზარზე და მიიღონ შესაბამისად გადაწყვეტილებები, ველოდებით მათ გადაწყვეტილებებს. გარდა ამისა, გვაქვს მოლაპარაკებები იტალიურ კომპანიებთანაც, რომლებიც ასევე დაინტერესებული არიან ამ პროდუქციით, ეცნობიან მის მახასიათებლებს და უახლოს მომავალში ვფიქრობთ, რომ ამ მიმართულებითაც გვექნება სატესტო ექსპორტი. მისიავნებით მოუღობი შემდეგ მაყურებელს ამ პირველ წარმატებულ კონტრაქტზე. და ვიდრე დაგანშტევთ, ნატალია, მინდა შენთან შევაჯამო ეს პროცესი. როდის გამოჩნდება თქვენს ადგილობრივ მაღაზიებში, ქართული
პროდუქტი, სრული თქვათ ასორტიმენტით თუ უკვე გამოჩნდა და რამდენად ხელმისაწვდომი იქნება მთელი საქართველოს მასშტაბით, სადაც წარმოდგენილები ხართ? ჩვენ შოურუმებში ყველგან ჩვენ გვაქვს 5 ფილიალი ამ ეტაპზე საქართველოში, ეს არის მარნეულში, გორში, ქუთაისში, რუსთავსა და რა თქმა უნდა ცენტრალური ფილიალი თბილისში. უკვე წარმოდგენილია სტენდები, სადაც სიამაყით გვაქვს წარმოდგენილი ქართული ქვა, გრანიტი, ტუფი, კირქვა და ბაზალტი. ხელმისაწვდომია მართლაც ეს ქართული ყველგან შესაძლებელია შეკვეთა, შეძენა. უნდა აღვნიშნო, რომ მომხმარებელი როდესაც ხედავს, რომ ეს არის ქართული ქვა, მართლა უხარიათ ჩვენს ქსელში მოსულ მომხმარებლებს და უკვირთ, რომ ჩვენ შეგვიძლია გქონდეს ქართული ქვა და შევთავაზოთ მათ ეს ასორტიმენტი. ბექამ მკითხა და მინდა დავამატო, რომ დასაქმებულთა რაოდენობა ზოდის ქსელში საცალო მიმართულებით ჩვენთან უკვე 200-მდეა, კონკრეტულად 194, ხოლო საწარმოს მიმართულებით წარმოებაში 20 ადამიანი გვყავს დასაქმებული და წლის ბოლომდე ეს რაოდენობა 30-მდე გაიზრდება, შესაბამისად ჯამურად 230 ადამიანი გვყავს ზოდში დასაქმებული. ხალხსახად მნიშვნელოვანი ნაწილი არის ესეც და კიდევ ერთხელ უნდა აღვნიშნო, რომ ნებისმიერი ფორმის საწარმო და კომპანია ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი არის ჩვენთვის და ქართული ეკონომიკისთვის, მაგრამ როდესაც ქართული პროდუქტის წარმოებაზე ვსაუბრობთ, ანუ ნედლეული როდესაც არის ადგილობრივი, ეს კიდე ცალკე გამოსაყოფი და მოსაწონი საკითხი არის და მინდა რომ წარმატებები გისურვოთ ამ მიმართულებით და დიდი სიამოვნებით ყველა ახალ ბაზარზე შესვლასთან დაკავშირებით თუ სხვა სიახლეთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ჩვენ მაყურებელს გავუზიარებთ ინფორმაციას, წარმატებას გისურვებთ და ძალიან დიდი მადლობა ასეთი კარგი ამბების გაზიარებისათვის. ნატალია ნოღაიდელს ზოდის მარკეტინგის დეპარტამენტის ხელმძღვანელს და ჯავა ფუტკარაძე ზოდის აღამასრულებელი დირექტორის მასპინძლობით საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მათ კიდევ ერთხელ სტუმრობისათვის და წარმატებებით. ჩვენ წინ მცირე სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილის დავით თვალაბეიშვილის განცხადებით 2021 წლისათვის საქართველოში ჯამურად 350 მეგავატი დადგმული სიმძლავრის სადგურები აშენდება. მისი განმარტებითვე 350 მეგავატი არის მაქსიმუმი სიმძლავრე, რაც ამ დროისათვის ქარის სადგურისაგან საქართველოს ელექტროსისტემამ შეიძლება რომ მიიღოს. სემეკის თავმჯდომარის განცხადებით ელექტროენერგიის და წყალმომარაგების ტარიფები 2020 წლის ბოლომდე იმოქმედებს და ის არ გადაიხედება. მთავრობას ქარის სადგურების განვითარების ხელშეწყობისათვის ამასობაში 10 წლის განმავლობაში წელიწადში 9 თვე სახელმწიფო გარანტირებულად შესყიდვის გამომუშავებულ ელექტროენერგიას თავაზობს. კომპანიების დასახალისებლად 1 კილოვატ-საათი ელექტროენერგიის ფასი კი საშუალოდ 6.9 ცენტი იქნება. საქართველოში პირველი ზვავსაწინააღმდეგო სისტემის განხორციელება დაიწყო, რომელსაც ქართული და ფრანგული კომპანიები Mountain Resource and Solution და TASI უზრუნველყოფენ. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს მუნიციპალური განვითარების ფონდმა სკოლების მშენებლობაზე სულ 59 სამშენებლო ტენდერსთან დაკავშირებით გააკეთა განაცხადი და აქედან 57 კონტრაქტი უკვე გაფორმებულია. ბიზნეს ომბუდსმენის ინფორმაციით, მათ აპარატს აჭარიდან კომპანიების უმრავლესობა მშენებლობის და ინფრასტრუქტურის სექტორიდან მიმართავენ. ირაკლი ლექვინაძის თქმით კი ბიზნესი რეგიონებში ძირითად შემთხვევაში მოქნილ ბიუროკრატიულ პროცედურებს და საინვესტიციო შეთავაზებებს ითხოვს. 1 ოქტომბრის მდგომარეობით სვლად 100% განაკვეთზე მიბმული 107,400 სისხლია გაცემული. ეს კი იმას ნიშნავს, რომ მათი აბსოლუტური უმრავლესობა რეფინანსირებულ განაკვეთთან არის მიბმული. შესაბამისად, სისხლებს 100% განაკვეთი 1%-ული პუნქტით 8.9%-მდე გაეზარდათ. საქმიანი დილის ეთერში სულ რამდენიმე წუთში უკვე აუდიტორული კომპანია კრესტონ პაპიაშვილის პარტნიორი დავით პაპიაშვილი გვერდება. დაგიბრუნდებით რამდენიმე წამში. რუბრიკის წარმდგენია საერთაშორისო აუდიტორული კომპანია კრესტონ პაპიაშვილი. შაბათ საქმიანი დილაში უკვე მეორედ მასპინძლობთ რუბრიკა აუდიტორს. დღეს ქონების გადასახადზე ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, კრესტონ პაპიაშვილის პარტნიორთან დავით პაპიაშვილთან ერთად, როგორც ანამ უკვე დაანონსა. დილომშვიდობის დავით, მადლობა რომ ხართ კიდევ ერთხელ ჩვენს გადაცემაში. 1 ნოემბერი ახლოვდება, თარიღი, როცა ქონების გადასახადი ასეთ უკვე ყველას შევსებული ქონდეს, ვისაც ეკუთვნის. მოდით დავიწყოთ ჯერ გაანგარიშების წესით, რომელიც ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე, ასე ვთქვათ, პრობლემა, ხო? როგორ ანგარიშდება ქონების გადასახადი და დაზღვეული ვართ თუ არა იმის გარდა ჩვენ აუცილებლად მივიღებთ შეტყობინებას და ამ შემთხვევაში უნდა მივაქციოთ ყურადღება და შეიძლება არ მივიღოთ შეტყობინება და გვეკუთვნოდეს ქონების გადასახადი. დიახ.
დილა მშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის თქვენ სტუდიაში. ძალიან საინტერესო და აქტუალური თემით ვიწყებთ, ეს არის ფიზიკური პირის ქონების გადასახადი, გამომდინარე იმ ესე რომ ვთქვა დედლაინიდან, რაც არის 1 ნოემბრის სახით დადგენილი კანონმდებლობით. ანუ მე თავიდანვე დავიწყებდი იმით, რომ გავყოფდი ამ გადასახადს ორ ნაწილად, ანუ ფიზიკური პირებისთვის რეალურად არსებობს ორი ტიპის ქონების გადასახადი, ეს არის მიწის გარდა ქონების გადასახადი, ეგრეთ წოდებული ბინაზე, სახზე, ავტომანქანაზე, უძრავ ქონებასა და სხვა ნივთებზე, ფუფუნების ნივთებზე, ეს არის თვითმფრინავები და რაღაც კატერები და ასე შემდეგ. და მეორე ნაწილი ეს არის მიწაზე ქონების გადასახადი. ანუ პირველი ტიპის ქონების გადასახადი ეს არის მიწის გარდა ქონების გადასახადი. მისი დათვლა დამოკიდებული არის 40,000 ლარიან ზღვარზე, ესე რომ ვთქვათ, ანუ ოჯახის შემოსავლების დათვლა ხდება და თუ 40,000 გაცდა ოჯახის შემოსავლები მაშინ ხდება მისი გადახდა. მიწაზე ქონების გადასახადის შემთხვევაში ეს ზღვარი არ მოქმედებს რეალურად, ხო? დავიწყოთ აი ყველაზე მნიშვნელოვანით ალბათ, სადაც ყველაზე მაღალი არის შეცდომების რისკი, ეს არის პირველი, ანუ მიწის გარდა ქონების გადასახადი. ანუ თვითონ ეტაპები ამ გადასახადის დათვლის არის შემდეგნაირი, ანუ პირველ რიგში უნდა განსაზღვროთ ოჯახის პირთა წრე და ეს არის ერთ-ერთი ის მომენტი, რა დროსაც ხდება ხოლმე შეცდომის დაშვება გადამხდელთა მხრიდან, ანუ ინდივიდუალურად ითვლიან ხოლმე ზოგჯერ ადამიანები შემოსავალს და არა ოჯახის მთლიან შემოსავლებს. დიახ, ანუ პირველი ეტაპი იყოს ოჯახის პირთა წრის დადგენა, მეორე ეტაპი არის თვითონ ამ ოჯახის წევრების უკვე რომ დავადგინეთ, ანუ ვინც არიან მათი შემოსავლების დათვლა და აქაც ძალიან ხშირი არის შეცდომები და მესამე ეტაპზე ხდება თუ ოჯახის შემოსავლები გაცდება 40,000 ლარს, იმ ქონების საბაზრო ღირებულებაში გადაყვანა, ესე რომ ვთქვათ, და შესაბამისი განაკვეთის მიყენება. ანუ განაკვეთები გვაქვს ორი, 40-დან 100,000-მდე შემოსავლის მქონე ოჯახებისთვის, ну, საშუალო განაკვეთები უწოდოთ, 100,000 ზემოთ შემოსავლის მქონე ოჯახებისთვის ეს არის მაღალი განაკვეთები. ანუ 40,000-ზე ქვემოთ, როგორც ცნობილი არის, არ იბეგრება ეს ოჯახები და მათი ქონება. მოდი მივყვეთ თანმიმდევრულად, მე მოკლედ ვეცდები, რომ ჩამოვაყალიბო, ანუ ოჯახის პირთა წრის დადგენა, მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ბუნდოვანი არის, ბუნდოვნად არის განმარტებული კანონმდებლობაში, მაგრამ ცალსახად შეიძლება ითქვას, რომ მეუღლე და არასრულწლოვანი შვილი არის პირის ოჯახის წევრი, ну ეს ბუნებრივია რომ ესე იქნება, თუმცა ამას იმიტომ ვამბობ, რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩვენ შეიძლება ვიღაცას ოჯახის წევრად მოიხსენიებდეს, მაგრამ აი და-ძმა, დედა, მამა და ასე შემდეგ, მაგრამ ეს ადამიანები არ ჩაითვალონ ოჯახის წევრებად. ანუ რეგისტრირებულ ქორწინებაში მყოფი მეუღლეები არიან ოჯახი ცალსახად და დედა, მამა, და-ძმა და ასე შემდეგ, ეს იმის მიხედვით ითვლებიან ეს ადამიანები ოჯახის წევრებად, თუ ისინი ერთად ცხოვრობენ. თუმცა აქაც ამ უკანასკნელ პირებთან მიმართებაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ კანონმდებელი უშვებს გამონაკლისს, რომ თვითონ პირმა უპირობოდ განსაზღვროს ოჯახის პირთა წრე, ანუ თუმცა ეს ეხება მშობლებს, და-ძმას და ასე შემდეგ, ანუ მეუღლეზე ესე ცალსახა მინიშნება არ არის. აქედან გამომდინარე, რეგისტრირებულ ქორწინებაში მყოფი მეუღლეები და სხვა ოჯახის წევრები, ვისაც ჩვენ ჩავთვლით ჩვენი ოჯახის წევრებად, ანუ ეს შემოსავლები უნდა დაჯამდეს და ამის მიხედვით უნდა მივიღოთ გადაწყვეტილება. რაც შეეხება შეტყობინებას, დიახ. ვინ არის გადამხდელი ოჯახის წევრების, თქვა, აი თქვენ ახსენეთ, რომ მეუღლეები განიხილებიან როგორც ოჯახი. თქვა, ამ შემთხვევაში ვინ უნდა მიმართოს ერესერდელი ჯის, ვინ უნდა შეავსოს შესაბამისი განაცხადი და ვინ არის გადამხდელი ამ გადასახადისა? კი ბატონო, კი ბატონო. აი მე გავაგრძელებ და ამ კითხვაზეც გიპასუხებთ, ანუ ესე იგი, მას შემდეგ რაც ოჯახი გაცდება 40,000 ლარს, უკვე ხდება ქონების დაბეგვრა და ქონებას მოკლედ ჩამოთვლი, ეს არის ძირითადად უძრავი ქონება და ავტომობილი, ну ჩვენი რეალობიდან გამომდინარე, თორემ თვითმფრინავი და ესეთი ნივთები ძალიან ბევრ ადამიანს არ გააჩნია ჩვენ ქვეყანაში და ხდება საბაზრო ფასის მიყენება. რაც შეეხება იმას თუ ვინ არიან უშუალოდ ამ გადასახადის გადამხდელები, ანუ საქმე იმაში გახლავთ, რომ კანონმდებლობა ტექნიკურად ითვალისწინებს გადახდის, ანუ
ორ ფორმას. ანუ შეიძლება ოჯახის ერთმა წევრმა შეავსოს საოჯახო დეკლარაცია და დაადეკლარიროს და გადაიხადოს მთელი ოჯახის ქონება და გადასახადი ერთად გადაიხადოს, თუმცა შეიძლება ცალ-ცალკე ოჯახის წევრებმა ცალ-ცალკე დაადეკლარირონ და გადაიხადონ. ანუ ეს უბრალოდ ტექნიკური საკითხი არის, ანუ ერთად გადავიხდით თუ ცალ-ცალკე, ანუ ამის მიუხედავად შემოსავლის დაჯამება ოჯახის კვლავ ხდება და ანუ ამაზე არ არის დამოკიდებული, ესე რომ ვთქვა. შემოსავლის დაჯამება. ყველაზე ხშირი რა ნაწილში შეცდომები გასაგებია, რომ თქო ოჯახის ნაწილში ხდება და ანუ განმარტება იქ არ არის ცალსახა, მაგრამ მეუღლე მაინც იცვლება თუ რეგისტრირებულ ქორწინებაში არიან ადამიანები, მაგრამ დათვლების და გაანგარიშების ნაწილში სად არის ყველაზე ხშირი შეცდომები, რასაც ყურადღება ასე ვთქვათ ფიზიკურ პირებმა უნდა მიაქციონ. კი ბატონო, ეს არის თავარი თემა ამ საკითხებში. გამომდინარე იქიდან, რომ ბოლო წლებში შემოსავლების სამსახურმა დაიწყო შეტყობინებების გაგზავნა და ეს რა თქმა უნდა კარგია და გარკვეული პრევენცია არის, რომ შეცდომა არ იქნას დაშვებული, თუმცა გარანტირება იმისა, რომ შეცდომას გადამხდელი არ დაუშვებს, ვერ იქნება. რატომ? ანუ გამომდინარე იქიდან, რომ ყველაზე ხშირი შეცდომები არის ან პირველი ოჯახის პირთა წრის განსაზღვრაში, ანუ ძალიან ხშირად ადამიანები ინდივიდუალურად ითვლიან შემოსავალს და ერთ ადამიანს, როდესაც აქ 39000 სიტყვაზე შემოსავალი, ითვლის, რომ მას არ ეკუთვნის ქონების განსხვავებული, თუმცა მისი მეუღლის შემოსავალს თუ დაუმატებთ, ძალიან მარტივი და ადვილი შესაძლებელია, რომ გადაცდეს, ხო? პირველი გავრცელებული ტიპის შეცდომები ეს არის ოჯახის პირთა წრის დადგენა, მეორე ტიპის შეცდომები ეს არის უშუალოდ შემოსავლის დათვლა, ანუ ბევრი ადამიანისთვის არ არის ცნობილი რა ტიპის შემოსავლები შედის ამ 40000-ის დათვლაში, ანუ ზოგს გონია რომ უბრალოდ ხელფასი უნდა შეიყვანოს და მეტი არაფერი, ხო? რა თქმა უნდა, ხელფასი ეს არის ყველაზე გავრცელებული ტიპის შემოსავალი, რაც შედის 40000-ის დათვლაში, მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ შემოსავალში შედის აბსოლუტურად ყველა ტიპის შემოსავალი. ეს იქნება ხელფასი, თუ ეს იქნება რაღაცა დივიდენდი, თუ ოჯახის წევრი არის ინდმეწარმე, მაშინ დასაბეგრი მოგება შედის, ანუ წლიური მოგება ინდმეწარმის, ხო? აბსოლუტურად ყველანაირი შემოსავალი, მათ შორის მიღებული ნებისმიერი სარგებელი, ანუ თუ სხვა პირმა გვაჩუქა ქონება დაუშვათ, ამ ქონების ღირებულებად შედის 40000 დათვლაში და სწორედ ამიტომაც არის, რომ შეცდომის ალბათობა არის ძალიან მაღალი. იმიტომ რომ ის შეტყობინება, რაც მოდის შემოსავლების სამსახურის მხრიდან, ძირითადად ის არის დაფუძნებული გავრცელებული ტიპის შემოსავლებზე, ანუ დაუშვათ ხელფასი და რამოდენიმე დივიდენდი შეიძლება, ხო? და თუ სხვა პირმა ქონება გვაჩუქა, ან ასე შემდეგ, ანუ ძალიან ბევრი ტიპის შემოსავალი არის. ან ერთჯერადი თქვა ავანსი იყო, ან ერთჯერადი შემოსავალი იყო და ასე შემდეგ, ანუ ეს ძალიან ხშირად იწვევს ხოლმე შეცდომას. ამიტომ აუცილებელია, რომ ჩვენ ჩამოვწეროთ ყველა ტიპის შემოსავალი და დავაჯამოთ ეს შემოსავლები სწორად. ასევე არის ძალიან ბევრი დეტალი, ეს შემოსავლები დაითვლება საშემოსავლო გადასახადის ჩათვლით, ანუ თუ ხელზე ჩაგვერიცხა 39000, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ გვეკუთვნის, ანუ რომ გავყოფთ ამ თანხას 0.8-ზე, გამოვა 40000-ზე მეტი თანხა და ასე შემდეგ, ხო? ნებისმიერი შეღავათი, რომელიც არის საშემოსავლო გადასახადში, ანუ შეიძლება პირს 3000 ლარიანი შეღავათი აქვს, აქ მაინც ჩაირთვება. ის არის საშემოსავლო შეღავათი, ის არ გაითვალისწინება. დიახ. ეს არის ძირითადი შეცდომები მიწის გარდა ქონების გადასახადში. გარდა ამისა, მიწის ნაწილშიც არის ესეთი სპეციფიკა, რომ 1 აპრილის მდგომარეობით რა მიწაც გვეკუთვნის, ანუ იმაზე ხდება. ამ წლის პირველი გადახდა, დიახ. ანუ თუ ქონება არის მოგვიანებით შეძენილი 2019 წელს, ამაზე არ ხდება გადახდა, ან პირიქით თუ უფრო ადრე არის და ამ უკანასკნელ შემთხვევაში პროპორცია არ გამოიყენება, ანუ 1 აპრილს რო კონდეს საკუთრებაში მთელი წელი ჩვენ უნდა გადავიხადოთ. ბატონო დავით, ადმინისტრირების ნაწილში როგორ მიმდინარეობს ქონების გადასახადის ადმინისტრირება? არის თუ არა ყველა ასე ვთქვათ პროცესი გამართული შემოსავლების სამსახურის მხრიდან მათ შორის? კი ბატონო. იცით, მე უნდა ვთქვა, რომ ეს არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე შედარებით, ანუ სხვა გადასახადებთან შედარებით ყველაზე ნაკლებად კონტროლირებადი გადასახადი, იმიტომ რომ ეს გადასახადი ეხება ფიზიკურ პირებს.
და ეს ჩვენ გვაძლევს საფუძველს იმისას, რომ შემდგომ წლებში, ანუ ამ გადასახადების ადმინისტრირების ხარისხი გაცილებით უფრო გაიზრდება. შემოსავლების სამსახური მის არაერთ პუბლიკაციაში ამბობს იმას, რომ აი მომავალ წლებში ფიზიკური პირების როგორც გადამხდელების კულტურა უნდა ამაღლდეს და ყველაფერი გაკეთდება იმისთვის, რომ დაუშვათ ეს გადასახადი გადახდევინებულ იქნას. როგორ რა გამოცდილებაა, რადგან შეიძლება რომ ნუ აი პრინციპში გარკვეული ანუ საფუძველი მათ ამის გააჩნიათ, ეს არის მათ გააჩნიათ შემოსავლების ბაზები, ანუ პრინციპში რაც შეიძლება ბოლომდე ზუსტი არ იყოს, კიდევ ერთხელ ვამბობ, ანუ ძირითადი შემოსავლები არის, მაგრამ შეიძლება იქ სარგებელი არ შედიოდეს და ასე შემდეგ, სხვა ტიპის შემოსავლები, მაგრამ ძირითადი ბაზები არსებობს შემოსავლის. მეორე ეს არის საჯარო რეესტრის ინფორმაცია, სადაც ფაქტიურად აღრიცხულია ყველა ქონება და ანუ ეს უბრალოდ მონდომების ამბავია და უკვე შემოსავლების სამსახური ძალიან აქტიურად არის ამ გადასახადის კონტროლში ჩაბმული და დაჯარიმებული ფიზიკური პირებიც ნუ არიან რა თქმა უნდა იმის გამო რომ მათ ეს გადასახადი არ გადაიხადეს. ჯარიმის შემთხვევაში თუ ჩვენ არ მივიღეთ შეტყობინება, როდესაც გვეკუთვნით ქონების გადასახადი, დაჯარიმების შემთხვევაში ვიღებთ თუ არა აუცილებლად ამ შეტყობინებას. ანუ თუ არ ვიცით რომ გადაგვიხადა, მე რომ დაგვაჯარიმებენ, ანუ არა რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა თუ დაგვაჯარიმეს, ეს ისე არ ჩაივლის რომ ჩვენ ვერ გავიგოთ. კი ბატონო. ანუ კიდევ ერთხელ მაგას ვერ ასწრებით. შემოსავლების შესახებ ინფორმაცია იგზავნება, მაგრამ ეს ვერც ერთ შემთხვევაში ვერ იქნება ზუსტი, ანუ გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან მრავალფეროვანი არის ის იმ შემოსავლების ჩამონათვალი, რაც ჩაირთვება 40,000-ის დათვლაში, დიახ. რეალურად ჩვენ რა მონაცემებით გვაქვს დღეს საქართველოში ამ გადასახადს 40,000-ზე მეტი შემოსავალიც აქვს, წარმოადგენს მხოლოდ 5%, ნუ 1% 100,000-ზე მეტი ვისაც აქვს შემოსავალი. შესაბამისად, იმ ყველა მონაცემიდან რაც თქვენ ხა თქვით, იმ გარემოებების გათვალისწინებით შეგვიძლია თქვა თუ არა, რომ ეს 5% შეიძლება თლად ობიექტური რეალობის გამომხატველი არ იყოს და თუნდაც 1 ან 2% სხვაობით უკეთესი პოზიტიური თქვა შედეგი გქონდეს ქვეყანაში. ანუ მეტ ადამიანს ქონდეს უფრო მეტი შემოსავალი, რაც მეც უკეთესი არის თავისთავად. რა თქმა უნდა, ანუ მე სულ ვამბობ, რომ ეს ის შემთხვევაა, რომ ადამიანს ჯობია რომ კარიერა უსურვო, რომ ან ეს გადასახადი გადაიხადოს, იმიტომ რომ ეს მიანიშნებს მის შემოსავლებზე. თავისთავად, რა თქმა უნდა, ანუ მე ვფიქრობ, რომ ამ გადასახადის გადახდის მაჩვენებელი არ ასახავს ბოლომდე რეალობას და წლიდან თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ წლიდან წლამდე სიტუაცია უმჯობესდება და სულ უფრო მეტი და მეტი ფიზიკური პირი, ვისაც ეკუთვნის ამ გადასახადს ისინი იხდიან. რა თქმა უნდა, 5% ალბათ ფლატ ბოლომდე ვერ ასახავს, იმიტომ რომ იქ არის რაღაც მომენტები, რასაც შემოსავლების სამსახური ვერ აკონტროლებს ალბათ ბოლომდე, იგივე ოჯახის აღქმასთან მიმართებაში, შემოსავლების დაჯამებასთან მიმართებაში და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა ეს 40,000-იც დღევანდელი მოცემულობიდან გამომდინარე წინა წლებს თუ შევადარებთ, არ არის უკვე ის თანხა, რომელიც რეალურად თქვა სიმდიდრის ან რაღაცა საშუალოზე მაღალი თქვა კლასის გამოსახული შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ფულის ფასმა რეალურად შეიძლება ითქვას, რომ იკლო. აი ამ ნაწილში თქვენი გადმოსახედიდან შეიძლება თუ არა თქვათ იყოს თუნდაც გადახედვაზე საუბარი, ან მსჯელობა, ან რაიმე ფორმით მეტი ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისათვის, რატომ არის მნიშვნელოვანი რომ მათ გაიარონ რეგისტრაცია, მათ გადაიხადოს შესაბამისად გადასახადი, იმიტომ რომ თაროცა ქონების თქვათ დიდი მოცულობა არ ფიქსირდება, ძალიან ცოტა გამოდის გადასახადი და ეს აღწერისთვის არის მნიშვნელოვანი და მნიშვნელოვანია სახელმწიფოებრივი მიდგომისათვის. ფიქრობთ რომ შეიძლება იყოს მათ შორის სახელმწიფოს მხრიდან რაიმე ფორმით გადახედილი ეს რა თქმა უნდა, იცით, ეს ფაქტიურად იგივე სერიიდან არის ეს კითხვა, აი დაუშვათ რომ გადავხედოთ 100,000-იან ზღვარს DGG-ში, იმიტომ რომ რაღაც დიდი ანუ ფასების ცვლილება მოხდა და ასე შემდეგ, თუმცა ჩვენ ვხედავთ რომ კანონმდებელი არ ჩქარობს არც იგივე DGG-ს 100,000-იანი ზღვარის გადახედვას იმის მიუხედავად რომ დაუშვათ ფასების გაზრდა მოხდა ბოლო წლების ანუ ინფლაციური პროცესებიდან გამომდინარე, ანუ აქაც სიტუაცია არის უცვლელი. ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ანუ თუ ეს გადასახადი, თუ ეს 40,000-იანი ზღვარი დადგენილია იმისთვის, რომ გავარჩიოთ და უშუალოდ რაღაც შედარებით მაღალ შემოსავლიანი ოჯახები, დაბალ შემოსავლიანი ოჯახებისგან, როცა ფასების დონე იზრდება ქვეყანაში, როცა შემოსავლები, ანუ შემოსავლის ყიდველთუნარიანობა არ არის ისეთი მაღალი, ბუნებრივია რაღაც პერიოდის შემდგომ უნდა დადგეს და უნდა გადაიხადოს ამას. თუმცა ცალსახაა, რომ ფინანსთა სამინისტრო და შემოსავლების სამსახური ამაზე ჯერჯერობით არ ჩქარობს, ესე რომ ვთქვათ, ამ ნაწილის გადახედვას და კარგი იქნება, კი ბატონო, ჩემი აზრიც არის, რომ კარგი იქნება, რომ გადავხედოთ ამას და დაუშვათ, თუნდაც აიწიოს რაღაც
მაჩვენებლით მაინც. ერთს დავამატებ ასევე აი გავრცელებულ შეცდომებთან მიმართებაში და პრინციპში მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად გავშალეთ ეს თემა. ანუ ერთ-ერთი გავრცელებული შეცდომებს მიეკუთვნება ის, რომ ადეკვატურად არ ხდება ხოლმე ხშირად ქონების საბაზრო ღირებულებით შეფასება. ანუ ჩვენ ვთქვით, რომ მას შემდეგ რაც ოჯახს აქვს დადგინდება, რომ მას აქვს 40,000-ზე მეტი შემოსავალი, უკვე გადავდივართ ქონების, ანუ ძირითადად უძრავი ქონების და ავტომობილის საბაზრო ფასით შეფასებაზე და ანუ აქაც ძალიან ხშირია ხოლმე დაჯარიმების შემთხვევები. ანუ არის რომ გადამხდელი საერთოდ არ იხდის, იმიტომ რომ შემოსავალი არ დაითვალა სწორად და არის რომ ითვლის ამ გადასახადს უბრალოდ შეგნებულად თუ შეუგნებლად, ანუ ქონების ღირებულება არის დაბალი და შემოსავლების სამსახური შემდგომ აჯარიმებს გამომდინარე იქიდან რომ ეუბნება რომ საბაზრო ფასი ამ ქონების არის მაღალი. ეხლა ამიტომ შეცდომების პრევენციისთვის მნიშვნელოვანია რომ გარდა იმისა რომ ოჯახის პირთაწრე დავადგინოთ სწორად, გარდა იმისა რომ შემოსავლები დავითვალოთ სწორად, მნიშვნელოვანია რომ ქონება შეფასდეს ადეკვატური საბაზრო ღირებულებით. ეს შეიძლება თუ ბინები არის დავშოთ შევიდეთ ნებისმიერ ინტერნეტ პორტალზე, სადაც უძრავი ქონება იყიდება და ჩვენ უბანში ბინები რამდენად იყიდება შევადაროთ, ან თუ რაღაც სპეციალიზირებული ქონებაა, შეგვიძლია შევუკვეთოთ შემფასებელს ეს სერვისი ან აუდიტორულ კომპანიას და ასე შემდეგ. მოგეთ 1 ნოემბრამდე ყველასთვის სანახავი ეთერი იყო დღევანდელი ჩვენი საუბარი გასათვალისწინებელს და არც ისე ბევრი დრო არის დარჩენილი, იმისთვის რომ უბრალოდ თავი არიდოთ ჯარიმას და გადასახადებს რომ ვერ აუცდებით, ეს მე მგონი დამალოც არ ისიახტა გადამალე. ჩემზე ბევრი ჭკვიანმა ადამიანმა თქვა რომ გადასახადების გადახდა გარდოვალი. ძალიან დიდი მადლობა ამ მიმოხილვისათვის. დავით პაპიაშვილი ავტორული კომპანია კრესტონ პაპიაშვილის პარტნიორი იყო საქმიანი დილის ეთერში. გადავხვდეთ გრძელვადიანი ამინდის პროგნოზს დაგებრუნდებით ძალიან მალე. მარტივი საქმე ნამდვილად არ ყოფილა გასული კვირის მოვლენებს დავწევდი, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ Silk Road ფორუმის ფარგლებში ჩვენი გუნდის წევრებმა მართლა ზღვამასალა დააგროვეს ვრცელი ინტერვიუებით თუ კონკრეტულ კითხვებზე პასუხების მოძიებაში. ფორუმი მესამე იყო, საქართველოსთვის თემატიკა რა თქმა უნდა იცვლება და ახლდება, მაგრამ ძირითადი ხაზი, რომელიც ჩვენი გეოგრაფიული მდგომარეობით ერთგვარი წყევლაც არის და მეორე მხრივ შანსიც უცვლელი თემაა, სატრანსპორტო დერეფნის ფუნქცია და გამოუყენებელი რესურსების საქართველოდან. რუსეთს აქაც თავისი როლი აქვს, რომელსაც პერიოდულად თავად ზრდის, სანამ ის უფლებას უბრალოდ სხვები აძრავენ. და მაინც რა როლი აქვს საქართველოზე გამავალ სატრანსპორტო დერეფანს ჩვენთვის და რეგიონის ქვეყნებისათვის. ელენე კვანჭილაშვილის მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ. რა როლს ანიჭებთ რუსეთს ბაქო-თბილისი-ყარსის პროექტში? თუკი სატრანსპორტო დერეფანი, სატრანსპორტო სისტემა, სხვა ალტერნატივებთან შედარებით უფრო ეკონომიური გადაზიდვის საშუალებას შექმნის რუსული ტვირთის გასაღების ბაზრებზე გასატანად, რუსეთში არსებული ტვირთებისთვის ამ დერეფნით სარგებლობა არამხოლოდ რუსეთისთვის, რეგიონის ქვეყნებისთვისაც სასარგებლო იქნება და არა საზიანო. აქედან გამომდინარე, ამ საკითხს ასე ვუყურებთ. ამ დერეფანს, ამ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურას, რაც უფრო მეტი ქვეყანა გამოიყენებს, რაც მეტი ტვირთი გადაიზიდება, რაც მეტ მგზავრს მოემსახურება იგი, მით უფრო გაიზრდება პროექტის მნიშვნელობა. ასეთი პასუხი მივიღეთ თურქეთის ტრანსპორტის მინისტრისგან ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზის თემაზე უკვე ტრადიციად ქცეულ ახალი აბრეშუმის გზის ფორუმის ფარგლებში. ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მარშრუტს რკინის აბრეშუმის გზასაც უწოდებენ. ეს პროექტი თავისი არსით რეგიონული შეთანხმებისაა, თუმცა მისი ფუნქციიდან გამომდინარე საერთაშორისო მნიშვნელობა აქვს. ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალმა, რომელიც რუსეთის ტრანსციმბირული რკინიგზის მთავარ ალტერნატივად განიხილება, აზია ევროპას რუსეთის გვერდის ავლით უნდა დაუკავშიროს. პროექტი რომ წარმატებულად ჩაითვალოს, ყოველწლიურად ჯამურად 4 მილიონმა ტონა ტვირთმა უნდა გაიაროს. დღეს ცენტრალური აზიის ქვეყნებიდან ისეთი მსხვილი პროექტები, როგორიცაა მაგალითად ბამბის, პოლიეთილენის და სპილენძის ხვეულების გადაზიდვა ევროპაში რუსეთის გავლით ხდება. ამ ტვირთების გადმოსროლის შემთხვევაში შესაძლებელია, რომ ბაქო-თბილისი-ყარსის მარშრუტი რეალურად შედგეს როგორც ჩრდილოეთის მარშრუტის ალტერნატივა. საქართველოს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი პარტნიორი ქვეყანაა. საქართველოსა და თურქეთის ურთიერთთანამშრომლობის გარეშე ამ რეგიონის მომავალს ვერ ვხედავ. შეთანხმებული მოქმედებებით საქართველომ და თურქეთმა უნდა გამოიყენოს ლოგისტიკის თვალსაზრისით არსებული პოტენციალი, რასაც ამ ორ ქვეყანას თბილისი-ყარსის რკინიგზა უქმნის. ამ რკინიგზის მეშვეობით ტვირთები აზიიდან ევროპაში უნდა გავიდეს. ამით სარგებელს ნახავს აზერბაიჯანი, საქართველო, თურქეთი და მთელი რეგიონის ეკონომიკა. რა სტატუსი
ფოკუსი აქვს დღეს ამ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს და რამდენად ფართოვდება ის სამგზავრო მიმართულებით. რა თქმა უნდა, ჩვენ ყურადღებას ვაქცევთ სამგზავრო ნაწილის განვითარებასაც და ამ მიმართულებითაც მიდის ინვესტირება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია, რადგან გაზრდილი კონტაქტები რეგიონის ქვეყნებს შორის არა მხოლოდ ტურიზმის თუ შემოსავლების კუთხით იქნება მნიშვნელოვანი, არამედ რეგიონში მშვიდობასაც შეუწყობს ხელს. ამ საკითხზე უფრო დეტალური პასუხები ფორუმამდე რამდენიმე დღით ადრე თურქეთის ელჩისგანაც მივიღეთ. ფატმა სერენიასგანი გვეუბნება, რომ სამგზავრო მატარებლის დაძვრამდე საქართველოს დარჩენილი აქვს რამდენიმე მოთხოვნის შესრულება. ამ მიმართულებით შეხვედრებზე მიმდინარეობს და შესაბამისად პასუხი კითხვაზე, როდის დაკმაყოფილდება სამგზავრო მიმართულებით, დღეს უკვე არსებული გამოკვეთილი მოთხოვნა ამ დრომდე არ აქვს. პრაქტიკულად ყოველ კვირას მეკითხებიან, როდიდან დაიძურება სამგზავრო რკინიგზა. სიმართლე რომ გითხრათ, მეც მინდა სამგზავრო მატარებლის ხილვა, თბილისიდან ყარსში, იქიდან ანკარაში, ან თუნდაც ყარსიდან მერსიში, სადაც მე დავიბადე. ეს ძალიან კარგი იქნებოდა. მცირე ტექნიკური მოთხოვნებია, რომლებიც უნდა დაკმაყოფილდეს იმისთვის, რომ სამგზავრო მატარებელი დაიძრას. ეს მხოლოდ სამგზავროს ეხება, ტურთები უკვე მოძრაობს, მაგრამ მთავარი ის არის, რომ მოთხოვნა სამგზავრო მიმართულებითაც უკვე არსებობს. ამიტომ ვცდილობთ მაქსიმალურად დავაჩქარო ჩვენი პარტნიორებიც, რომ მათ შეასრულონ ნაკისრი ვალდებულებები. საქართველოსთან ძალიან კარგი თანამშრომლობა გვაქვს და ვაგრძელებთ. ზოგჯერ ამ ტიპის პროექტებში ძალიან ბევრი მოლაპარაკებაა და პროგრესი თითქოს არ ჩანს, მაგრამ მალევე ყველაფერი ლაგდება და ვფიქრობ, სწორედ ამას ვნახავთ მალე. რაც შეეხება სატვირთო გადაზიდვებს და რუსეთის როლს ამ პროექტში, თურქეთის ელჩს ასე ვკითხეთ. შარშან ზაფხულში გავიგეთ, რომ აზერბაიჯანის და თურქეთის მხარეები ერთმანეთს საქართველოს გარეშე შეხვდნენ. მაშინ ისიც გავიგეთ, რომ საუბარი მიდიოდა რუსეთის ამ პროექტში ჩართვასთან დაკავშირებით. ნიშნავს თუ არა ეს შეხვედრა იმას, რომ საქართველოს როლი ამ პროექტში შეიძლება შესუსტდეს. პირიქით, 2 კვირის წინ შეხვედრა აქ საქართველოში შედგა. შეხვედრა შეეხო ისევ ტარიფების თემას. აპრილში ასეთივე შეხვედრა შედგა თურქეთში. საქართველოს რკინიგზა ამ მარშრუტის შუაშია. საქართველოს გარეშე აღარ არის ბაქო-თბილისი ყარსი. თბილისის გარეშე ბაქოსა და ყარსს კავშირი არ გვაქვს. ამდენად ეს რკინიგზა ვერ იმუშავებს, ვერ იარსებებს საქართველოს გარეშე. მართლა ამდენად მარტივად არის აქ საქმე. არის ტექნიკური მოთხოვნები, რომლებიც უნდა დასრულდეს. დღეს სწორედ ამ მიმართულებით მიდის მუშაობა. ინვესტირება თურქეთის მხარემაც მოახდინა. ჩვენს კომპანიებს თურქეთში სურთ ამ მარშრუტით სარგებლობა. ამდენად ჩვენ ვუთხარით ჩვენს პარტნიორებს აზერბაიჯანიდან და საქართველოდან, რომ ეს არის შესაძლებლობა, რომელიც უნდა გამოვიყენოთ, რადგან თუ არ გამოვიყენებთ, ფულს დავკარგავთ. ეკონომიკა, ფული, ვაკუუმის არსებობას არავის პატიობს, სხვა გზას იპოვის, ამიტომ უნდა ვიჩქაროთ. წელს საკმაოდ კარგ პროგრესს ვაგვირდებით რკინიგზასთან დაკავშირებული საკითხების ფინალიზების მიმართულებით. რაც შეეხება რუსეთის ჩართულობას და იმ შეხვედრას, ეს ორმხრივი შეხვედრა იყო. რა თქმა უნდა, საუბარი შეეხებოდა იმას, თუ როგორ შეგვიძლია ჩვენ მოვიძიოთ მეტი ტვირთი. ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო მაგისტრალის პროექტის განხორციელება 2007 წელს დაიწყო. რკინიგზა, რომლის აშენებასაც პრაქტიკულად 10 წელი დასჭირდა, სატვირთო მიმართულებით უკვე ექსპლუატაციაშია და მისი მონაკვეთის 254 კილომეტრი სწორედ საქართველოზე გადის. აქედან 29 კილომეტრი ახალია. ახალი აბრეშუმის გზის ფორუმზეც არაერთხელ აღინიშნა, რომ მსოფლიოში უმსხვილესი ტვირთბრუნვა სწორედ ევროპასა და ჩინეთს შორის მიმდინარეობს. ამ დრომდე პროცესი საზღვაო გზებით ხორციელდება და საშუალოდ 25-30 დღეს მოითხოვს. ბაქო-თბილისი-ყარსის სარკინიგზო გზის სრულად ამოქმედების შემდეგ სხვადასხვა შეფასებით ტვირთის გადაზიდვის ხანგრძლივობა თითქმის ორჯერ 12-15 დღემდე დაიკლებს. სარკინიგზო გადაზიდვებზე სატრანსპორტო დერეფანში ამ გზის გამოყენებით შემოსავლების გაზრდის თუ ათვისების ახალი მოდელის გამოყენებაზე ძალიან საინტერესო ინტერვიუ მოამზადა შოთა ტყეშელაშვილმა. მსოფლიო ბანკის უფრო სატრანსპორტო ეკონომისტთან ვიქტორ არაგონესთან საუბარი უნდა შემოგთავაზოთ. თქვენ საქართველოს რკინიგზის ტვირთბრუნვა შეისწავლეთ. როგორ შეაფასებდით მას? რა გზით არის მისი პოტენციალის უკეთ გამოყენება შესაძლებელი? იმ ანგარიშზე დაყრდნობით, რაც მე წარვადგინე, ჩვენ ვიძლევით რეკომენდაციას, რომ საქართველოსა და აზერბაიჯანის რკინიგზებმა მეტი აქცენტი გააკეთონ საკონტეინერო გადაზიდვებზე. უმეტესწილად საქართველოსა და აზერბაიჯანის რკინიგზები ემსახურებოდნენ ჩვეულებრივ ტვირთებს, ნედლეულის ტრანსპორტირებას, ნავთობს, მადნებს თუ სხვას. იმისთვის, რათა საქართველოს რკინიგზა მოახდინოს მოდერნიზება, მეტი აქცენტი უნდა გააკეთოს საკონტეინერო ნაკადებზე. ამ მიმართულებით თუ თქვენ ნახავთ სტატისტიკას, დაინახავთ, რომ რკინიგზა ამ საქმეს კარგად ართმევს თავს.
როგორ შეაფასებდით ტვირთბრუნვის პოტენციალს ცენტრალური აზიიდან, რადგან მათი ძირითადი საექსპორტო საქონელი არის ნავთობი და ბუნებრივი აირი, რომლის ექსპორტირებასაც ისინი უმეტესად მილსადენი ტრანსპორტით ახდენენ. სხვა რა სახის ტვირთები შეიძლება მომდინარეობდეს ამ რეგიონიდან, რაც საქართველოს სატრანსპორტო დერეფანის განვითარებას შეუწყობს ხელს? როგორც მოგახსენეთ, ჩვენ კვლევაში ძირითადად ხელისშემშლელ ფაქტორებად განხილულია ტრანსპორტის სხვადასხვა სახეობის შორის კოორდინაციის საკითხი, რადგან ეს სატრანსპორტო დერეფანი საზღვაო და სახმელეთო მონაკვეთებისგან არის შემდგარი. დიახ, სწორედ ამაზე მოგახსენებთ, რომ რეგიონში შესამჩნევია საკონტეინერო გადაზიდვების მოცულობის ზრდა, რაც მომავალში ამ ორი ქვეყნის, საქართველოს და აზერბაიჯანის რკინიგზის განვითარებაში უფრო მნიშვნელოვან წვლილს ითამაშებს. რა სახით უნდა მოხდეს საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის სარკინიგზო მიმართულებით თანამშრომლობის დაახლოება? ამ სატრანსპორტო დერეფნის ერთ-ერთი სირთულეთაგანი თუნდაც მხოლოდ საზღვაო გადაზიდვებთან შედარებით არის ის, რომ საზღვაო გადაზიდვებისას ტვირთის გამგზავს მხოლოდ ერთ უწყებასთან უწევს კომუნიკაცია. ეს საზღვაო გადაზიდვის ოპერატორია. თავად სატრანსპორტო სქემა კი ორი დაკავშირებული პორტისა და ერთი ხომალდისგან შედგება. თუ ამ სატრანსპორტო დერეფნით გეგმავთ ტვირთის გადაზიდვას, მაშინ თქვენ ურთიერთობა გიწევთ არაერთ რკინიგზასთან, არაერთ პორტთან და არაერთ საბაჟო სისტემასთან. ამას კი გადაზიდვებში საკმაოდ დიდი კომპლექსურობა შემოაქვს, რაც უფრო მეტად გამარტივდება ამ დერეფნის სქემა, მით უფრო ხელსაყრელი და მიმზიდველი გახდება ის. საქართველოს შავი ზღვის სანაპიროზე ანაკლიაში ახალი პორტის აშენებას გეგმავს. როგორ აფასებს მსოფლიო ბანკი ამ პროექტს? ისევ ჩემს მიერ მომზადებულ ანგარიშს რომ მიუბრუნდე, სადაც საქართველოსა და აზერბაიჯანის სარკინიგზო სისტემებზე არის საუბარი. გეტყვით, რომ თქვენ ინფრასტრუქტურა შეეძლოს შესაბამისი მოცულობების გატარება. მნიშვნელოვანია მთლიანად სატრანსპორტო სისტემის დანერგვა ხდებოდეს იმგვარად, რომ მასში სიღრმისეულად იყოს ასახული ის ტენდენციები და ცვლილებები, რომლებიც მთლიანად შავი ზღვის აუზში ხდება. ზოგადად რა არის ტვირთბრუნვის ზრდის ძირითადი განმაპირობებელი? რომელ ინდიკატორებს უნდა უყუროთ, როდესაც მომავალში არსებული ნაკადების პროგნოზირება გვჭირდება? პრეზენტაცია, რომელიც მე გავაკეთე ამ სატრანსპორტო დერეფნის მეშვეობით ტვირთის გადაზიდვის დროის ხანგრძლივობას სხვა ალტერნატიულ გზებს ადარებს. რაც უფრო მეტად შეძლებთ ეს დრო შეამციროთ, მით უფრო მიმზიდველი გახდება ეს დერეფანი საერთაშორისო ტვირთებისთვის. უნდა იზრუნოთ იმაზე, რომ არსებობდეს ერთიანი კონსოლიდირებული შეთავაზება გადამზიდავებისთვის, რომელიც სატრანსპორტო დერეფნის ერთი ბოლოდან მეორემდე ვრცელდება. თქვენი აზრით, რამდენად კონკურენტუნარიანია ეს მარშრუტი სხვა გზებთან, მაგალითად ჩრდილოეთის დერეფანთან მიმართებით, რომელიც რუსეთის ფედერაციასა და ყაზახეთს გაივლის? დიახ, როგორც მას უწოდებენ, ჩრდილოეთის დერეფანი არის თქვენი მთავარი კონკურენტი. რამდენიმე ძირითადი ვარიაცია აქვს ამ გზას, თუმცა ის ძირითადად ჩინეთიდან ყაზახეთის, შემდგომ კი რუსეთისკენ მიემართება. შემდგომ ეს ნაკადები ბელორუსისა და პოლონეთისკენ მიდის. ჩრდილოეთის დერეფანი სამხრეთის დერეფანთან შედარებით უფრო განვითარებულია. ამის მიზეზი კი არის ის, რომ ის ბევრად ადრე ამოქმედდა, ვიდრე სამხრეთ კავკასიის დერეფანი. ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს, რომ სამხრეთის კორიდორს მასთან კონკურენცია არ შეუძლია. ამ მიზნისკენ სწრაფვით თქვენ კარგი ალტერნატივა შეგიძლიათ შექმნათ. თქვენ ჩრდილოეთის დერეფანზე ისაუბრეთ, შეგიძლიათ გითხრათ დაახლოებით რა მოცულობის ტრაფიკზე არის იქ საუბარი? სამწუხაროდ არ მაქვს ზუსტი რიცხვები. რას ფიქრობთ თავად ერთი გზისა და ერთი სარტყელის ინიციატივის შესახებ? აქვს თუ არა ჩინური ინიციატივას გარკვეული პოლიტიკური ასპექტები თქვენი აზრით? ჩემი ფოკუსი უფრო მეტად კავკასიის რეგიონზე ამ შემთხვევაში, ბაქოს პორტიდან ფოთის და ბათუმის პორტამდე არსებული სატრანსპორტო მარშრუტის. მსოფლიო ბანკი საქართველოსა და აზერბაიჯანს ამ სატრანსპორტო ქსელის განვითარებაში დაეხმარა, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ ამ მარშრუტის გამოყენების უფრო ფართო პოტენციალი არსებობს, რადგან ის აბრეშუმით გზად წოდებული ფართოგზის ერთ-ერთი დერეფანია. თქვენ საგზაო ავტომაგისტრალთან შედარებით უფრო მეტ აქცენტს სარკინიგზო ტრანსპორტზე აკეთებთ. შეგიძლიათ გითხრათ, რატომ არის ამ მარშრუტის უფრო მნიშვნელოვანი მაკავშირებელი სარკინიგზო გზა? ამის მიზეზია ის, რომ ტვირთების იმ კატეგორიების გადაზიდვისთვის, რაც ამ სატრანსპორტო დერეფანში
მიედინება ეკონომიკურად უფრო გამართლებული არის, რომ რკინიგზით ტრანსპორტირდეს. სტრატეგიაც მნიშვნელოვანია და პარტნიორები. საქართველოს პარტნიორ ქვეყნებს კი ყოველთვის დიდი მნიშვნელობა ჰქონდა და აქვს. ამერიკის შეერთებული შტატები კიდევ ერთი ცალსახა მხარდაჭერით არის საქართველოს წარმომადგენელთა პალატის მხრიდან აქტით წარმოდგენილი, რომელიც ქვეყანასთან უმნიშვნელოვანეს ეკონომიკურ თუ პოლიტიკურ თანამშრომლობის გაღრმავებას ითვალისწინებს და ის ერთსვლოვნად დამტკიცდა. ჩვენმა კორესპონდენტმა მოგვიბზადა ამასთან დაკავშირებით სიუჟეტი, რომელსაც გიტოვებთ და გემშვიდობებით ხვალ-დილის 8 საათამდე. ტელეპიროზე შეხვდებით ერთმანეთს. HR 598 ის კანონპროექტია, რომელიც შტატების კიდევ ერთ თანადგომას გამოხატავს საქართველოსადმი. ჩვენი ქვეყნის მხარდამჭერი ოპერატიული აქტი ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატამ ერთსულოვნად დაამტკიცა. დოკუმენტში მნიშვნელოვანი და ცალსახა ეკონომიკური მესიჯებია. ის კიდევ უფრო აქტიური და ქმედითი ნაბიჯების გადადგმის ინიციატივით გამოდის. აქტი ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებასა და თავისუფალ ვაჭრობას მხარდაჭერას უცხადებს. პროექტი შტატების სახელმწიფო მდივან საქართველოსთან თანამშრომლობის მომავალი 5 წლის სტრატეგიის წარდგენას ავალებს. კონგრესის აზრია, რომ შეერთებული შტატების ვაჭრობის წარმომადგენელმა საქართველოსთან მოლაპარაკების მიმართულებით წინსვლას მიაღწიოს, რათა ორმხრივი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ ხელშეკრულებას ხელი მოეწეროს. საქართველოს მხარდაჭერის აქტი დემოკრატმა გერი კონოლიმ და რესპუბლიკელმა ადამ კინზინგერმა წარუდგინეს კონგრესს. კანონპროექტი საქართველოს კიბერ უსაფრთხოების მიმართულებით დახმარებასაც მოიცავს. ასევე რუსული დეზინფორმაციის წინააღმდეგ ბრძოლისა და პრესის თავისუფლების გაძლიერებისათვის აქტიურ მხარდაჭერას ითვალისწინებს. ნათქვამია ისიც, რომ შტატების პოლიტიკა საქართველოში დემოკრატიული ღირებულებების განვითარების მხარდამჭერია, რაც თავის მხრივ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებას, საჯარო სექტორის გამჭვირვალობას, კანონის უზენაესობასა და ანტიკორუფციულ ძალისხმევას ითვალისწინებს. ეს კანონი აძლევს უფლებას პრეზიდენტს სანქციებით დააწესოს იმ ფიზიკური პირების მიმართ, ვინც პასუხისმგებელია ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებების დარღვევების ფაქტებზე. ამ კანონის მიღება არის შესაძლებლობა ვაჩვენოთ საქართველოს ჩვენი მხარდაჭერა. საქართველო არის ქვეყანა, რომელსაც ყველაზე დიდი წვლილი აქვს ამერიკის შეერთებული შტატების მისიაში ავღანეთში. ჩვენ ვუგზავნით მტკიცე სიგნალს პუტინს, რომ კარგად დაფიქრდეს, სანამ საქართველოს საქმეებში კიდევ ჩაერევა. დოკუმენტი რუსულ ოკუპაციას კატეგორიულად გმობს და საქართველოს მიმართ ამერიკის დახმარების გაზრდას ითხოვს. ის მხარს უჭერს საქართველოს ევროატლანტიკურ და ევროპულ მისწრაფებებსაც. აქტს პოზიტიური შეფასებები მოჰყვა თბილისში. საქართველოში მიაჩნიათ, რომ ეს შტატების მხრიდან მხარდაჭერის კიდევ ერთი დადასტურებაა. ძალზედ მნიშვნელოვანია ეკონომიკური კომპონენტი ამ აქტის, სადაც ხაზგასმულია შესაძლო თავისუფალი სავაჭრო რეჟიმზე მუშაობის გააქტიურება. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი სრულად ახალ ხარისხობრივ საფეხურზე გადაიყვანს ორ ქვეყანას შორის ურთიერთობას. დოკუმენტი ახლა შტატების სენატს გადაეგზავნება. დამტკიცების შემთხვევაში კანონპროექტს ხელი პრეზიდენტმა უნდა მოაწეროს.